düşünün biyologiya metni yere ben. Da et organizme bir çöntem çöntem nisari sırakıya. Arsebosu gayrtiyane bulu arayan ot samepoş. Ot samepo çotkali organizme bir ses aris. Senarita samepo, rumasa çeyiz amiz botanika metni yere ba. Aris zoologiya sagani, rumasa çeyiz amiz çoğalata samepo, rumeli çeyiz amiz çoğalata samepos. Mesame samepo ეს არის სოკოთა სამეფო, რომელსაც შეიცავს მიკრობიოლოგია. მეოთხე სამეფო არის მიკროორგანიზმთა სამეფო, რომელსაც შეიცავს მიკრობიოლოგია. ეს ამ ოთხი სამეფოს გარდა შეიძლება ზოგ სახელმძღვანელოში გეწეროს არა ოთხი სამეფო, არამედ ხუთი სამეფო. რატომ? იმიტომ რომ აი ეს მეოთხე სამეფო მიკრობიოლოგიათა მიკროორგანიზმთა სამეფო თავის მხრივ იყოფა ორ ნაწილად. ეს არის სოკოთა სამეფო და ეს უკაცრავად ეუკარიოტები და პროკარიოტები. ბირთვი დაკავშირებით ვიმეორე პროკარიოტები და ეუკარიოტები. ამიტომ ზოგ სახელმძღვანელოში წერია რომ არის ხუთი სამეფო, ზოგში წერია ოთხი სამეფო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიხელმძღვანელებთ იმ ოთხი სამეფოთი, ვიმეორებ მცენარეთა სამეფო, ცხოველთა სამეფო, სოკოთა სამეფო და მიკროორგანიზმთა სამეფო. ესე თქვენ რა თქმა უნდა ესენი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ხო? ესევე როგორც მცენარეები ერთ მცენარეგან განსხვავდება, მცენარე განსხვავდება თქო კოსაგან განსხვავდება იქ მიკროორგანიზმებისაგან, მაგრამ მათ ყველას აქვს საერთო თვისება. კერძოდ ეს საერთო თვისება არის, რომ ყველა ის არის ცოცხალი და ამიტომ ყველა ცოცხალს აქვს საერთო ძირითადი ნიშნები. და რა არის ახლა ამ ნიშნებს სწორედ ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი. ანუ ცოცხალი სამყარო, საერთოდ სამყარო იყოფა ორ ნაწილად, ეს არის ცოცხალი და არაცოცხალი. ცოცხალი სამყარო თავის მხრივ შეიცავს სამეფოებს და მათ ყველას აქვს ძირითადი ზოგადი კანონზომიერებები. და ასევე გიწერია თქვენ პირველი საკითხი, ეს არის ცოცხალი სისტემის ზოგადი ნიშნები. პირველი რაც ყველა ცოცხალისთვის არის დამახასიათებელი, ეს არის, რომ მათ აქვთ უჯრედული აგებულება. მეორეთ, პირველი ნიშანი არის უჯრედული აგებულება და სწორედ ჩვენ ხვალ გვექნება საუბარი უჯრედთან დაკავშირებით. მეორე ნიშანი, რომელსაც ყველა ცოცხალს გააჩნია აბსოლუტურად, ეს არის ნივთიერებათა ცვლა, ანუ კვება. მეორეთ, ნივთიერებათა ცვლა, ანუ კვება. კვება, ვიცით რომ აუცილებელი არის ყველა ცოცხალი ორგანიზმისათვის, რამე თუ ჩვენ თუ თავებს არ მივიღებთ, არათუ მე თქვენთან ვერ შეძლებდი საუბარს, დილას თვალსაც კი ვერ გავახელდი, იმიტომ რომ ეს ენერგიის ხარჯვასთან არის დაკავშირებული. ერთი წუთით მე მინდა რომ გავაზიარო და ერთი წუთით ნახოთ ეს როგორ იქნება. აი დაგხვდით, გამარჯობა ქავატონო მარია. Takset ეხა გაზიარების უფლება და შეგიძლიათ გააზიაროთ. ნათია, პრობლემა მქონდა გაზიარებაზე, ეხა შემიძლია გავაზიარო? დიახ, მე გასული ვიყავი 2 წუთით და ეხა გააქვს გაზიარების. კარგი, კი ბატონო, 1 წუთით? 1 წუთით ეხლა. ხო, აი წერან როგორც ვითხარით, ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო. ჩანს თქვენთან ეს? კი, გაზიარდა. გაზიარდა. დიახ, ეს მასალა თქვენ გიდევთ საიტზე. უბრალოდ მე მინდა რომ მივზიოთ ამას და ყველა ეს საკითხი განვიხილოთ, რომელზედაც გვექნება ჩვენ საუბარი. აი დღე მაგალითად ეს შედგება სულ 6 ნაწილისაგან. პირველი არის ცოცხალი სისტემის ზოგადი. თქვენც რო გაამახვილოთ ყურადღება და ეს არის მე-9 კლასის სახელმძღვანელოში მოცემული და მე სწორედ ამით ვიხელმძღვანებ და ამით მექნება თქვენთან საუბარი. მეორე არის ადამიანის ანატომია და ფიზიოლოგია, რომელიც მე-8 კლასში და მე-10 კლასში არის მოცემული. აი დღეს გვექნება აი ამ სამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი. ესე იგი, ძირითად ნიშნებზე გვექნება, ჩონჩხზე გვექნება საუბარი, სისხლსა და სისხლის მიმოქცევაზე გვექნება
საუბარი საკრის მომნელება სისტემაზე. ხვალინდელი დღე იქნება უჯრედი და ორგანიზმთა გამრავლება, ხო, ნუ გამრავლება რა თქმა უნდა უსქესო და სქესობრივი გამრავლებას განვიხილავ და მე-13 დღე გვექნება გენეტიკა და ეკოლოგია. აქ მითითებული არის თვითონ სახელმძღვანელოები, რის მიხედვითაც ჩვენ მიხემძღვანებ და კონკრეტულად გვექნება იმ საკითხებთან საუბარი, რომელიც ისი გვექნება, რა ქვია, რომელიც მოცემულია პროგრამაში. რამე თუ ბიოლოგია არის ძალიან სხვა მასალა და რა თქმა უნდა ჩვენ ამ სამდროში ვერ შევძლებთ ამის ამოწურვას. კარგით. ეხლა გადავიდეთ უშუალოდ ისე თქვით ჩვენ რომ ესე იგი ცოცხალი სამეფო საერთო სამყარო არის ცოცხალი და არა ცოცხალი და ჩვენ ვსწავლობთ სწორედ ცოცხალ სამყაროს კერძო მცენარეებს, ცხოველებს, მიკროორგანიზმებს და მიკროორგანიზმებს. კარგით. პირველი რაც ვთქვით, ეს იყო ყველა ცოცხალისთვის დამახასიათებელი თვისება. ვისაუბრეთ უჯრედულ აგებულებაზე და მეორე იყო ნივთიერებათა ცვლა, ანუ კვება. კვებასთან დაკავშირებით ვთქვით, რომ ყველაფერი ჩვენ მოქმედება არის ენერგიის ხარჯასთან დაკავშირებული და ეს ენერგიას რა თქმა უნდა ჩვენ საკვების საშუალებით ვღებულობთ. მეორე თვისება ეს არის სუნთქვა, ანუ ენერგეტიკული ცვლა. ენერგეტიკული სუნთქვის პროცესი ყველამ ვიცით, ხო? ვიყენებთ ჟანგბადს და გამოვიყოფთ ნახში როშჟანგს. და სუნთქვის გარეშე და სადავალან არც ცოცხალ ორგანიზმს არ შეუძლია ამ გააძლება. Ну, შემდეგი თვისება ეს ყველა ცოცხალს რო ახასიათებს აბსოლუტოდ არის მოძრაობა. მოძრაობა არის ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის. ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს და არ უნდა ვთქვა რომ მცენარეები არ მოძრაობენ. მცენარეები ძალიან კარგად მოძრაობენ. მისი ცალკეული ორგანოები და თვითონ ციკლოზი, ციტოპლაზმის მოძრაობა და ყველაფერი, ტროპიზმები, ტაქსისები, ეს ყველაფერი, თუმცა ისი აქტიურად არ გადაადგილდებიან როგორც ვთქვათ ცხოველები, რამე თუ მათ ის რაც ჭირდებათ, აი საკვები, წყალი და მინერალური მარილები გააჩნიათ იქვე ადგილზე და ამიტომ ისინი სწორედ ასეთ აქტიურ გადაადგილებას არ განეცდიან. ყველა ცოცხალისთვის არის დამახასიათებელი ნიშანთვისება, ეს არის გამრავლებას და განვითარება. აი ის რომ სახეობა შენარჩუნებული არის და რომ ის არის, ეს სწორედ გამრავლების საშუალება, გამრავლების საშუალებით ხდება. ასეთივე ძალიან მნიშვნელოვანი არის ზრდა და განვითარება, ვიცი და იმაგალითად განვითარება არის, რომ თესლიდან რომ მცენარე ვითარდება, ხო, აქ უბრალოდ ზრდა ხდება, ის განვითარების მთელ რიგს ადიებს და ასე შემდეგ. და ეს ზრდა განვითარება და განვითარების ორნაირი, ხო, ფილოგენეზური, ვიცი და ეს რა ქვია, ისტორიული განვითარება და ონტოგენეზი, ანუ დაბადებიდან სიკვდილამდე და ასე შემდეგ. ასევე ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის არის დამახასიათებელი გაღიზიანებადობა. ძალიან მნიშვნელოვანია. რა არის გაღიზიანებადობა? გარემო პირობებთან ურთიერთქმედება, ანუ რაღაც რეაქცია, ხო? და ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა ორგანიზმებს სხვადასხვანაირად გააჩნიათ. და განვითარებისას მარტივია, ეს არის ტაქსისი, ტროპიზმი და ასე შემდეგ და ეს ხოლმე რაც შეეხება ეს ნერვული სისტემა როგორ ეს არის რეფლექსური კალი და ამაზედაც ჩვენ გვექნება მერე საუბარი. მნიშვნელოვანია ყველა აგრეთვე თვისება, ეს არის ჰომეოსტაზი, ანუ ავტორეგულაცია თქვია ამას. რაც ნიშნავს მუდმივი შინაგანი გარემო. ესე იგი ჩვენ აი ენდოკრინული და ნერვული, ანუ ჰუმორული და ნერვული სისტემა განაპირობებს, რომ ყველა ორგანიზმს გააჩნია მაღალ განვითარებულ ორგანოს შინაგანი მუდმივი გარემო. აი მაგალითად რაღაც ჭრილობა მოხდა, ხო? ამ დროს ჩაერთვა მთელი რიგი მექანიზმები, დაიწყება მის ახლოს უჯრედების მიტოზური გაყოფა სწრაფი ტემპით, რომ აღსდგეს და შეხორცდეს ეს ჭრილობა და ასე შემდეგ. ეს ჰომეოსტაზის უამრავი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ. მნიშვნელოვანი არის აგრეთვე ადაპტაცია. რას ნიშნავს ადაპტაცია? ანუ იმ გარემოზე შეგუებლობა, სადაც ეს ორგანიზმები ბინადრობენ. და ეს არის სხვა წყალში, ჰაერში, ხმელეთზე და ასე შემდეგ.
მნიშვნელოვანი თვისებაა აგრეთვე მემკვიდრეობა და ცვალებადობა. რას ნიშნავს მემკვიდრეობა და ცვალებადობა? ნიშნავს, რომ ყველა ორგანიზმი თავისი მშობლების მსგავსია, ანუ რა ეს იმას ნიშნავს, რომ აი მაგალითად მე ძალიან მიყვარს, რომ როცა მიდიხარ ქუჩაში, შეხვდა დედას მეგობარი და გეტყვის, როგორ გეხავხარ დედას, ხო? მაშინ როცა ცოტას გაივლი და შეხვდება მამას მეგობარი და გეტყვის, უი მეზეთ გამოჭრილი მამა ხარ. რას ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ თქვენი მშობლების მსგავსი ხართ, მაგრამ არა ზუსტად ალიკვალი, ანუ ზუსტად ერთნაირი არ შეიძლება იყოს არც დედის მსგავსი და არც მამის. ეს არის სწორი ცვალებადობა, ანუ მემკვიდრულად გადმოგეცა თქვენ თქვენი მშობლების ნიშნები, თუმცა კი ზუსტად მხოლოდ იდენტური კუთხეები არიან მსგავსი. მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი ფოთოლი, ამდენი ხეა და რაღაცა, ორი ერთნაირი იდენტური ორგანიზმი არ არსებობს და ეს არის სწორედ ბიომრავალფეროვნება. აი ეს თვისებები არის ყველა ის, რომელიც ჭირდება ყველა ცოცხალ ორგანიზმს ერთობლიობაში. აი ამას მიაქცეთ ყურადღება, იმიტომ რომ საკმარისია ამ თვისებებიდან რომელიმე ერთიც რომ არ გიყოს, არ იკვებოს თქვათ, არ ისუნთქოს თქვათ, არ გამრავლდეს და რაღაცა, ის უკვე ცოცხალი არ არის. თუმცა კი ყველა ეს თვისებები, რაც მე ჩამოვთვალე, ცალკეულად ხვდება ჩვენ არაცოცხალ ბუნებაში. მაგალითად ზრდა, ხო, კრისტალი იზრდება, მაგრამ ვიცით რომ კრისტალი არის ცოცხალი, არა აი სალაგმიტები და სალაგმიტები და რაღაცები, ხო გაგვიგიათ? მათ ახასიათებს და მოძრაობაც ყველას არაცოცხალსაც შეუძლია, მანქანები თვითმფრინავები გადასარევად მოძრაობენ, მაგრამ ისინი არ არიან ცოცხალი. სუნთქვითი პროცესი, რა პროცესია? ჟანგბადს ვიყენებთ, ნახშირორჟანგი გამოიყოფა, ხო? ასეთივია მაგალითად რო იწვის, ხო, წვის პროცესი, აუცილებლად ჭირდება ჟანგბადი და გამოიყოფა ნახშირორჟანგი, მაგრამ არასოდეს არ ვიტყვით, რომ სანთელი რო იწვის, ის არის ცოცხალი. აი ეს თვისებები რაც ჩამოვთვალეთ, ეს არის 9-10, კიდე აკლია დისკრეტულობა არის კიდე მნიშვნელოვანი თვისება ყველა ცოცხალისთვის. ყველა უნდა ახასიათებდეს ცოცხალ ორგანიზმს ერთობლიობაში. და საკმარისია ვიმეორებ ერთ-ერთი ნიშანიც, რომ არ გქონდეს, რომ ის უკვე ცოცხლად აღარ იქნება. ეხლა რაც შეეხება სიცოცხლის ორგანიზაციული დონეები, სიცოცხლის ყველაზე დაბალი მარტივი დონე, ეს არის მოლეკულური დონე. მოლეკულური დონეს ჩვენ არ შევეხებით და ჩვენ დავიწყებ შესწავლას მეორე დონით, ეს არის უჯრედული დონე. და სწორედ უჯრედი არის ყველა ცოცხალი ორგანიზმის სტრუქტურულ ფუნქციური ერთეული. და სწორედ უჯრედულ დონეზე ხდება აი ამ თვისებების ყველა განხორციელება. ეს არის თქვათ კვება, სუნთქვა, გამრავლება, მემკვიდრობა და ცვალებადობა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. მსგავსი უჯრედები ერთიანდებიან და ქმნიან ქსოვილებს. ანუ მეორე დონე, ეს არის ქსოვილური დონე. ქსოვილები არის მაგალითად ადამიანის ორგანიზმი, აგებული არის 4 ძირითადი ქსოვილი. ეს არის ეპითელური ქსოვილი, შემაერთებელი ქსოვილი, ნერვული ქსოვილი და კუნთოვანი ქსოვილი. ქსოვილები თავის მხრივ წარმოქმნიან ორგანოს. ორგანო რა არის? სხეულის ნაწილია, რომელსაც რაღაც გარკვეული ფუნქცია ახასიათებს. და ეს ქსოვილები, აი სწორი ჩვენ ორგანულ დონეს ვისწავლით, გული, თირკმელა, ვთქვათ ის კენტი ორგანოები ვიცით, ლუწი ვიცით, შინაგანი ვიცით, გარეგანი. აი ეს ორგანოები შემდგომ თავისი ფუნქციებით ერთიანდებიან და ქმნიან ორგანოთა სისტემურ დონეს. ორგანოთა სისტემური დონეა საჭმლის მომნელებელი სისტემა, რომელსაც ჩვენ ვისწავლით დღეს და განვიხილავთ, სისხლის მიმოქცევის სისტემას ვისწავლით, საყრდენ მამოძრავებელ საყრდენ სისტემას მას ვისწავლით, აი ჩონჩხს სწორედ მას ვისწავლით და კიდევ არის ძალიან ბევრი სისტემები, გამრავლების სისტემა, გამოყოფის სისტემა, ნერვული სისტემა და ასე შემდეგ, 9-10 სისტემა არის. აი ეს სისტემები ყველაფერი ერთად ქმნის ორგანიზმს. ორგანიზმი, ანუ აი მე მაგალ ჩვენ ვართ მაგალითად ჰომო საპიენსი, ხო, გონიერი ადამიანები. ეს ორგანიზმი რაღაც გარკვეულ ჯგუფად რო არის
აგებული რაღაც არეალზე, ეს ქმნის უკვე სახეობრივ პოპულაციურ დონეს. ანუ ორგანიზმის შემდეგ არის სახეობრივ პოპულაციური დონე. სახეობრივ პოპულაციური დონის მერე მოდის ბიოგეოცენოზური, ანუ ეკოსისტემური დონე და აი სულ ბოლოს ჩვენდება უკვე ბიოსფერო. ბიოსფერო ეს არის დედამიწის ცხელი გარსი. ცოცხალი დასახლებული. მეორე ბიოსფერო თხელი გარსი, რომელიც ცოცხალით არის დასახლებული. ეს გარსებია ატმოსფერო, ჰიდროსფერო და ლითოსფერო. ატმოსფერო არის ჰაერი, წყალი და ნიადაგი. სწორედ აქ გვხვდება ჩვენ ძირითად სიცოცხლე. არის გარდამავალი ფორმები, წყალხმელეთა მაგალითად, რომელიც წყალშიაც ბინადრობს, ხმელეთ ზედაც ბინადრობს და ასე შემდგომ. ესე იგი, ჩვენ ეს არის სიცოცხლის ორგანიზაციული დონეები. ეხლა ჩვენ უშუალოდ დავიწყებთ და განვიხილავთ, მე ხა თან გავაზიარებ და დავიწყებთ აი ამ ჩვენ აცილებს ფონდა საუბარი ამის განხილვას ერთი წუთით. და ჩავხუროთ ეს. აი ეს არის ჩვენი პირველი ლექცია, სადაც გვიწერია რომ სამყარო არის ცოცხალი და ჩანს თქვენ თან კარგად. მე ამას მე გამოგიგზავნეთ ჯგუფში. ესე იგი სამყარო არის ცოცხალი და არაცოცხალი და ვირუსები, რომლებიცაც მეცნიერები უმეტესობა მიიჩნევს ცოცხალ ორგანიზმად, თუმცა ის არის მეორებ ზღვარი ცოცხალსა და არაცოცხალ შორის. და ვირუსები ჩვენ პროგრამაში არ არის შეტანილი, მაგრამ რადგან მაინც ახლა კოვიდია და რაღაცა მაინც ვექნება მასზე ცოტა უცხოად არის. დიახ. დიახ, გისმენთ? ხო. ესე იგი, ყველა ცოცხალ ორგანიზმს კავშირი აქვს მუდმივ გარემოსთან, ხორციელდება ნივთიერება და ენერგიის ცვლის საშუალებით, რა თქმა უნდა, და ეს სიცოცხლის წარმოშობის შესახებ რა თეორიები არსებობს, ეს ამას არავინ შეგეკითხებათ, მაგრამ რო იცოდეთ, მაინც მონოფილეტური, ანუ აბიოგენური ნიშნავს რას, რომ ესე იგი სიცოცხლე წარმოიშვა არაცოცხალისგან თვითონ დედამიწაზეო, ხო? ეს არის ოპარინისა და ჰოლდეინის რა ქვია თეორია და პოლიფილეტური არის, რომელიც შექმნას რა ქვია მიიღო ვერნაცკიმ, გულისხმობს რას, რომ შეიქმნაო იქო რა ქვია სიცოცხლე შეიქმნაო კოსმოსიდან არის რომ შემოტანილიო მეტეორიტების წვევი მის სახეთო. თუმცა კი ვიმეორებ, თუმცა კი ეს არ არის პრობლემის გადაჭრა, იმიტომ რომ კოსმოსში კი როგორ წარმოიშვა სიცოცხლე. აი, მაგრამ დღევანდელ დღეს უფრო აქტიური და მნიშვნელოვანი არის რომ ესე იგი გენეტიკური კოდი როგორ წარმოიქმნა. ანუ ის ორგანულ მოლეკულებს როგორ გააჩნიათ თვით წარმოქმნის უნარი. კარგით. ახლა გადავედით, შემდეგი იყო ეს. აი, რაც გვიწერია ჩვენ ცოცხალი ორგანიზმის ძირითადი თვისებები და რაზედაც ჰქონდა საუბარი. უჯრედული აგებულება, მეტაბოლიზმი, კატაბოლიზმი, ანაბოლიზმი, ეს არის ნივთიერებათა ცვლა, თვით წარმოქმნა, ანუ მაკრომოლეკულიდან დაწყებული ორგანიზმი დამთავრებული მემკვიდრეობით და გითხარით, რაც არის ცვალებადობაც თვით. ხო და ზდა განვითარება, გაღიზიანებადობა. დისკრეტულობა, ავტორეგულაცია, იგივე ჰომეოსტაზი, რიტმულობა, ცვალებად გარემოსთან შეგუებლობას ნიშნავს, ენერგოდამოკიდებულება. ორგანიზმი არის ღია სისტემა, მასში მუდმივად აღწევს ენერგია და მატერია. და ნუ მოძრაობაც, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისება. ანუ აი ეს თვისებები, ეს არის ზოგადი ნიშნები ცოცხალის სისტემისა. ახლა გადავიდეთ ორგანიზაციული დონეები. კონდა ამაზე და საუბარი, ეს არის მოლეკულური დონე, უჯრედული, ქსოვილური, ორგანული, ორგანოთა სისტემური, ორგანიზმული, აი სახეობრივი პოპულაციური და ბიოსფერული. განვიხილო თითოეული მათგანი. მოლეკულური დონე ყველაზე ელემენტარული დონეა. ესე იგი, ეს არის მოლეკულები,
ყველა ეს არის მაგალითად სილების, ხიმების, ნახშირწყლების და ყველა ესე იგი არ მათგანი არის ორგანული და არაორგანული ნივთიერებებისაგან შედგება. ჩვენ მოლეკულურ დონეს არ განვიხილავთ და დავიწყებთ პირდაპირ უჯრედული დონისაგან დონეს შესწავლას. ვამბობთ ვირუსების გარდა ყველა ცოცხალს აქვს უჯრედული აგებულება. ერთადერთი არის ვირუსები ვახსენე რომ ზღვარი არის ცოცხალსა და არაცოცხალს შორის და მეორეც ვახსენებ კიდე ვირუსებს რომ ამას არ აქვს უჯრედული აგებულება. Kargit. Şimdi metinleri bas Romelsat şeyi sanmış ücrede ses koyduğunda ben mitolojiya, histolojiya zıda çoğun konuda ekla sahubari. Ağır kafçerde bitim dur ama zı meriç kire gökne ba çoğun sahubari. Da ksovile bir organur aset odeba da sisteme bir bak. Çamotulil esari zıvani sistema, kuntovani. Akeden çoğun biz sahubit da sakitre bir yarız programaşı zıvani. Sakiniz momnelebeli. Bu siz zarhta ay esari da kamravle bazı da ise raşe vekhebi. Danırçın sisteme bir çoğun programaşı anu tüken rastiyatun da gamutsadu tüken itavi arari şet anilin. Bime oreb zıvani yarız. Rum tüken tünadat şekizat uzimuşaot. Arız ის მომნელებელი და არის გულსის ზარფთა სისტემა. ეხლა ანატომია არის მეცნიერება რომელიც შეისწავლის რა თქმა უნდა ორგანოთა აგებულებას, ხოლო ფუნქციონირებას შეისწავლის ფიზიოლოგია. აქ არის პოპულაციისა და ბიოგეოცენოზის განმარტებები, რომელსაც ჩვენ მე ეკოლოგია გვაქვს თალკე საკითხად და იმ ეკოლოგიაში განვიხილავ. აი ამ სქემას მიაქციეთ ყურადღება. ნახეთ ცოცხალი სამყაროს ძირითადი ჯგუფები. აი წეღარაზედაც მქონდა არის ორი იმპერია, იმპერია პირველი, ეს არის უჯრედო, რომელშიაც შედის ერთადერთი სამეფო და ეს არის ვირუსები და ეს ვირუსები არის სწორედ ზღვარი ცოცხალსა და არაცოცხალს შორის, თუმცა მეცნიერების უმრავლესობა მაინც თვლის რომ ვირუსი არის ცოცხალი. მეორე იმპერია არის უჯრედული და ამას მიაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ მე გითხარით რომ ეს არის რა ქვია მიკროორგანიზმები ყოფიან ორ ჯგუფად, ეს არის ბირთვამდელი პროკარიოტი ნიშნავს რომელთაც უჯრედებს რომელთაც ბირთვი არ გააჩნიათ. პრო ნიშნავს ბირთვამდელი, ესე იგი ბირთვამდელი უბირთვები და მას მიეკუთვნება მხოლოდ და მხოლოდ ბაქტერიები და ლურჯმწვანე წყალმცენარეები. ხოლო მეორე ჯგუფი ეს არის ბირთვიანები, რომელთაც ანუ ეუკარიოტებსაც ეძახიან მას. ეუკარიოტი ანუ ნამდვილ ბირთვიანი, რომელსაც მიეკუთვნება, ნახეთ წამოდით, ერთუჯრედიანები, აი ერთუჯრედიანები და მრავალუჯრედიანები. ერთუჯრედიანებში არის ერთუჯრედიანები სამეფო, ეს არის ფოს, ალაკალამანა, ამება, რომელზედაც ჩვენ გვექნება საუბარი, ხოლო მრავალუჯრედიანები ეს არის რაღაც ვესაუბრეთ კოეგი მცენარეები და ცხოველები. აი ოთხი სამეფო მოკლედ. ეს არის მიკროორგანიზმთა სამეფო, ვიმეორებ, მცენარე სოკოთა სამეფო, მიკრობიოლოგია სწავლობს მას, მცენარეები, ბოტანიკა და ცხოველები ზოოლოგია. და ამ მიკროორგანიზმებს, ანუ ერთუჯრედიანებს და ბირთვამდელებს სწავლობს მიკრობიოლოგია. ვირუსები სულ ცალკე უჯრედო ფორმაა. აი მიაქციეთ ამ სქემას ყურადღება. კარგით. და ახლა მინდა მოკლედ შევეხო ქიმიურ აგებულებას, ქიმიურ შედგენილობას. ახლა რას ნიშნავს ქიმიური შედგენილობა? ყველა ცოცხალი ორგანიზმი შედგება წყლისაგან და არაორგანული ნივთიერებებისაგან. მასში გახსნილი მინერალური მარილებით. წყალთან დაკავშირებით ორგანიზმი უჯრედები არსებობს ჰიდროფილები, ანუ წყლის ნივთიერებები არსებობს ჰიდროფილები, ანუ წყლის მოყვარულები, რომლებიც კარგად იხსნებიან და ჰიდროფობული რომლებიც ცუდად იხსნებიან. კიდევ არსებობს ორგანული ნივთიერებები, რომელთაც ყველა ცოცხალი ორგანიზმი არის აშენებული და აქ მთავარი არის ცილები, პირველ ადგილზე დგას, მერე მოდის ნახშირწყლები და მოდის კიდევ ეს რა ქვია
ცხიმები. ანუ ეს არის ის ორგანული ნივთიერებები, რომელთაც მთელი ჩვენი სხეული არის აშენებული, უნდა ქვია მას ორგანული ნივთიერებები. ვიმეორებთ, ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ნუკლეინის მჟავეები, ATP. აი ეს არის თავი, რისგანაც ჩვენი ორგანიზმი არის აშენებული. რაც შეეხება ელემენტებს, აი რომლებიც მენდელევის ტაბლაში წარმოდგენილი, ყველა ელემენტი აბსოლუტურად არის ჩვენი ორგანიზმის შემადგენლობა. საერთოდ ცოცხალი ორგანიზმის შემადგენლობაში. ვერ მეტყვით რომელიმე ელემენტი, რომელიც აღმოჩენილი არის ბუნებაში და ეს არის ორგანიზმში და პირიქით ვერ მეტყვით ისეთ რომელიმე ელემენტს, რომელიც იყოს ცოცხალ ორგანიზმში მხოლოდ და ეს არის იყოს არათ ცოცხალ ბუნებაში. და ეს მოწმობს კიდევ რაც, რითაც ჩვენ დავიწყეთ, რომ სამყარო არის ორი, ცოცხალი და არაცოცხალი და რომ ის ერთ მთლიანობას წარმოადგენს. ეს ელემენტები, რომლებიც ჩვენს ორგანიზმში არის შედგენილობაში შედის, იყოფა სამ ძირითად ჯგუფად. მაკროელემენტები, ანუ ორგანოგენური ელემენტებსაც უწოდებენ და ეს არის ის ოთხი ელემენტი, ეს არის ნახშირბადი, წყალბადი, ჟანგბადი, აზოტი, რითაც მთელი სხეული ჩვენი არის აგებული. ვიმეორებ, ეს არის მაკროელემენტები: ნახშირბადი, წყალბადი, ჟანგბადი, აზოტი. აი ეს ოთხი ელემენტი. მერე მოდის მიკროელემენტები, არის 8 ელემენტი. ეს არის ნატრიუმი, კალიუმი, კალციუმი, ფტორი, გოგირდი, რკინა, ეს არის მაგნიუმი და ეს გოგირდი, მანგანუმი. მოკლედ ეს არის ელემენტები, რომლებიც აუცილებელი არის ჩვენი ორგანიზმისათვის. ყველა ელემენტი და მე უკვე მოდის ულტრამიკროელემენტები, რომლებიც ძალიან მცირე ზომით პროცენტული რაოდენობით არის ჩვენს ორგანიზმში და მათ ეწოდება ულტრამიკროელემენტები. ანუ მათ კვალის სახით გვხვდება ეს ჩვენს ორგანიზმში. ეს არის ყველა ცოცხალი ორგანიზმის ქიმიური აგებულება. კარგით, ახლა ჩვენ გადავიდეთ უკვე, ეს იყო პირველი საკითხი ჩვენ შევეხეთ, მაგრამ უფრო დაწვრილებით განვიხილავთ თითოეულ მათგანს და დავიწყებთ ახლა მოძრაობით. მაგალითად, პირველი ნიშანი არის მოძრაობა. ნახეთ. ციცუდით. მოძრაობა, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მთავარი თვისება ყველა ცოცხალის. ძალა თუ შეიძლება მიკროფონები გათიშეთ, ცუდად ისმის ხმა. ჩემი ხმა ცუდად გესმით? კი, წვეტილად გესმის. აა, წვეტილად გესმის. წვეტილად ისმის და აბა მეც სწრაფად ხარ საუბრობ. ხო, პრუნელა. ესე იგი მოძრაობა. აა, ძალიან გასაგებად საუბრობ. დიახ, პირველი ნიშანი ჩვენ ვთქვით უჯრედული აგებულების მერე უჯრედს ჩვენ ხვალე ვისწავლეთ და დავიწყეთ ახლა მეორე ნიშანი ყველა ცოცხალისთვის რომ არის დამახასიათებელი, ეს არის მოძრაობა და ეს არის ერთ-ერთი მთავარი თვისებაო და გაჩნდა სიცოცხლესთან ერთად. რა მნიშვნელობა აქვს ახლა მოძრაობით მოიპოვებენ საკვებს და სწორედ ამის მაგალითი გითხარით რომ ცხოველები აქტიურად გადაადგილდებიან, თორემ მცენარე თვითონ ადგილზევე მოიპოვებს ნახს. ანუ საკვებს მოიპოვებენ, იცავენ თავს ტაცებლებისაგან და ითვისებენ ახალ საცხოვრებელ ადგილს. აი მოძრაობის ეს მნიშვნელობა აქვს. წყალში მოძრაობენ ცურვით, ხმელეთზე დარბიან, დახტიან, ცოცავენ, ხოხავენ, ჰაერში ფთებით დაფრინავენ. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით არის შეკითხვები, ხშირად არის ხოლმე და მიაქცეთ ამას ყურადღება. ვიც ხმელეთზე დადის რა, კუნთების მეშვეობით, ხო, კუნთური მოძრაობა ქვია. ზოგიერთი მჯდომარეა, მაგალითად ჰიდრა, მაგრამ საცეცებს ამოძრავებს. აი ეს შეიძლება სურათებით იყოს თქვენს მასში. მე ჩვენ განვიხილავთ კიდევ იმ ტესტის ნიმუშებს, რომლებიც წინა წლებში იყო და აი მე მიაქცევთ ამას ყურადღებას, რომ მოძრაობაზე შეიძლება იყოს სურათებით რაღაც შეკითხვა. ვიმეორებ, ესე იგი ხმელეთზე გადაადგილება, ცურვა არის და ჰაერში.
ნახეთ მცენარეები ცხოველებისაგან განსხვავებით ძალიანად არ მოძრაობს, არამედ მისი ორგანოები, რა თქმა უნდა, აი ყვავილი ღამით ამ წვიმისწინ იხურება, ტიტა მორცხვი, მიმოზა, აი ესეც ტროპიზმი, ტაქსისი, ნასტიები, არამიმართული მოძრაობა გარეგანი გამხაზიანებლების საპასუხოდ. ანუ არ არსებობს ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც არ მოძრაობს. ეხლა რა არის ტროპიზმი? ტროპიზმი ეს არის უნარი რაღაცისკენ რომ მისწრაფვის. მაგალითად ეს არის გეოტროპიზმი და ჰელიოტროპიზმი. თქვენ გაგეგიათ, მიწის მცენარის მიწის ზედა ნაწილები მისწრაფვის მზისკენ და ამას ღერო ფოთოლი მისწრაფვის მზისკენ და ამას ეწოდება ჰელიოტროპიზმი, ანუ მზისკენ მზესუმზირები, ხო გაგვიგიათ, და ნებისმიერი მცენარის მზისკენ მისწრაფვის, აი ფოთლებს როგორ განალაგებენ ხოლმე, ხო რა ფაზე და ასე შემდგომ. ეს არის ტროპიზმი, ჰელიოტროპიზმი მზისკენ რომ მისწრაფვის. გეოტროპიზმი არის როცა ფესვი მისწრაფვის მიწის სიღრმეში. გეოტროპიზმი ანუ ეს არის აქ ფესვი ყოველთვის მიდის მიწის სიღრმეში, ხოლო ღერო ფოთოლი ყოველთვის მიდის მზისკენ. კარგით. ტაქსისი არის გადაადგილება. ისიც რაღაც ისევე როგორც ტროპიზმი და ტაქსისიც შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი. დადებითი არის რა თქმა უნდა მაშინ, როცა მისთვის სასურველი გარემო არის და ან საკვებისკენ, ან სინათლისკენ, ან სითბოსკენ რომ მიისწრაფვის, ხოლო უარყოფითი იქნება როდის, როცა ვთქვათ მისთვის ცუდი ის არის სიტუაცია, ვთქვათ ან საკვები რაღაც სხვა ისეთი არის ჩაყრილი ან რაღაცა, ამას ქვია უარყოფითი, ანუ პირიქით რომ ეცილება იმ გარემოს. ნასტიებიც ეს არის არამიმართული მოძრაობა გარეგანი გამღიზიანებლის საპასუხოდ. აი ეს ძირითადად ეს ნასტიები და ყველაფერი, ტაქსისები და ტროპიზმები დამახასიათებელია მცენარეებისათვის. და აი აქ გვაქვს სწორედ ნახეთ სურათზე, ეს არის ამება, ერთუჯრედიანი ორგანიზმი, ყველამ ვიცით, აქ მუდმივი ფორმა არ გააჩნია, აქვს ცრუფეხები და ამ ცრუფეხების საშუალებით ის გადაადგილდება. აი მუჯრედის მოძრაობის ორგანოიდებია, ხო? აი ამება არის ცრუფეხებით, ამ ფსევდოპოდიებს ეწოდება მას და მისი საშუალებით ხდება მისი გადაადგილება, საკვების დატაცება და ასე შემდეგ. მისი სხეული არის გავს იმას ცილარო არის კვერცხის და აი სიმძიმის ცენტრი იქითკენ გადაიღვენთება და ისიც იქითკენ მოისწრაფვის. ანუ ეს კითხვა იყო ხოლმე იმაში რაკე, ეს არის ამებოიდური მოძრაობა ქვია მას, გადაადგილება ცრუფეხების საშუალებით. არის წამწამები, ნახეთ წამწამები თარგა, ესეც მოძრაობის ორგანოიდია. წამწამები არის პროტოპლაზმური გამონაზარდები, რის საშუალებითაც ეს მიკროორგანიზმები მოძრაობენ. და აი შოლტი ასე არის გადაადგილების საშუალება. ანუ აქ ამ სურათზე არის სწორედ მოძრაობის, ეს არის ვიმეორებ, ცრუფეხები, წამწამები, შოლტები. და შეიძლება გეხატოთ კიდე ყურცხვი და იყოს ესეთი, რომლებიც კუნთებით, კუნთოვანი გადაადგილება რო ხდება. თუ ფთა არის კიდე ფთების საშუალებით, მაგრამ იქაც კუნთები ამოძრავებს მას და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ნიშანი ცოცხალი ზოგადი ნიშნებიდან. ეხლა გამოდის მეორე ნიშანი, ეს არის კვება. კვება, სანამ ახლა ვსვიზამ, მანამდე ყურადღებით. კვების მიხედვითაც ორგანიზმები იყოფიან. ორგანიზმები, რომლებიც თვითონ აწარმოებენ, ახორცელებენ თავიანთვის საჭირო საკვების მომზადებას, ეს არის ავტოტროფები და ასეთი არის მცენარეები, რომლებიც ძალიან განსხვავდება ყველას, რაც ნიშნავს, ესე იგი ისი წყალი და მინერალური მარილები, რომელსაც ამოიღებს ფესვებიდან, ზისხივების ენერგიის ხარჯზე ხდება რთული ორგანული ნივთიერების სინთეზი. კერძო წყლისა და CO2-ის საშუალებით, ნახშირორჟანგის საშუალებით მიიღება, ესენი ორივე არის მარტივი ენერგიით ღარიბი ნივთიერებები, მიიღება რთული ორგანული ნივთიერება გლუკოზა ენერგიით მდიდარი და გამოიყოფა მოლეკულური ჟანგბადი.
ამას ქვია ამ პროცესს სწორედ ფოტოსინთეზი და ეს ფოტოსინთეზი არის ყველაფერი, რაც ყველაფერი მართლაც რაც ზედამიწაზე სიცოცხლეს განაპირობებს. ასეთი სახის კვებას ეწოდება ავტოტროფული, ანუ თვითონ რომ ქმნის თავისთვის ორგანულ ნივთიერებას, პროდუცენტებსაც უწოდებენ და ასეთი სახის არის მცენარეები. Vimeoreb mცენარეები. Არსებობს ორგანიზმები, რომლებსაც ეს არ შეუძლიათ და მათ შორის მეც და თქვენც ასეთები ვართ, ჩვენ მხოლოდ ამ მხოლოდ გზას აკვების არის, მე უნდა მოვიპოვოთ. ეხლა ჩვენ რო საცებს გადავამზადებ და ჭაც გამოვაცხოთ, ეს არ ნიშნავს ის ქვილი და ეს ყველაფერი მზა არის, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ვართ ჰეტეროტროფები. ჰეტეროტროფები არის, რომლებსაც არ შეუძლიათ თავიანთვის აკვების დამზადება და ისინი მზას აკვებს მოიპოვებენ. ესე იგი, კვების მიხედვით არიან ავტოტროფები, ჰეტეროტროფები. იყოფიან ჰეტეროტროფები, იყოფიან ბალახის მჭამელებად, ესეთი კითხვები აუცილებლად იქნება თქვენთან. ეს არის კალია, კურდღელი, აი მიაქციეთ ამას ყურადღება, მე ჩვენ ეკოლოგიაში ჯაჭვს განვიხილავ და უნდა მიცოდეთ, რომ აი ბალახს რაც იყვება, ბალახი. არსებობს ცხოველების დროიკვებები, ამ კაცებლები ქვია მას, ხო? აი და არსებობს მიქსოტროფები, რომლებიც ყველანაირად იკვებება როგორც მცენარეებით, ასევე ომნოვერებსაც უწოდებენ მას, მაგალითად ადამიანი, ხო, იკვებება როგორც მცენარეული საკვებით, ასევე ცხოველების საკვებით. შეგიძლიათ თავიდან რომ გამეორეთ, თუ შეგიძლიათ. კი, როგორ არ შემიძლია, მაგრამ მე ამას გამოგიგზავნით ყველაფერს. კი ბატონო, თიარგით, გეტყვით, ესე იგი, კვების მიხედვით ორგანიზმები იყოფა. სად გამოგიგზავნით უკაცრავად? გუფში ჩავა, იცით რა, მე ვეთქვი ნათია, თქვენ ხო ჯგუფი შექმენი და იქ ჩაგეგდებთ ნათიას. გოგოებო, ჯგუფში რომ დამამატოთ, მე არ ვარ და მეც რომ არ ვარ. არც მე არ ვარ, სამწუხაროდ. SMS-ში სახი გვეგზავნება ხოლმე ლინკი და იქ უწევთ. რაღაცა მე ერთი ერთი წუთით მე სამივე დღის ლექციებს გადმოგიგზა. აი, რასაც ვლაპარაკობ, ყველაფერი ეს არის ესენი ყველაფერი გადმოგიგზა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ მერე არ დამესროთ. გავიგეთ? დიახ. კი, SMS-ის სახით გვიგზავნიან ხოლმე შემდეგ ლექციის. კარგი, ლექციის ჩანაწერს მაპატიეთ ქალბატონო მარიამ. ლექციის ჩანაწერს გადმოგიგზავნით, როგორც გიგზავნით ხოლმე SMS-ის სახით და ამ თემებს რაც არის, თემებს მეილზე დაგიგზავნით თუ გაქვთ სურვილი თუ არა და დამამატეთ ამ ჯგუფში და იმ ჯგუფში გაგიზიარებთ, როგორც თქვენი სურვილი არის. ხო, ნახე, კარგი იქნებოდა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ რაღაც ხო, ნახეთ, მაგრამ რაღაც ავირიე, ზოგი ვერ დავემატეთ ჯგუფებში, ზოგი ის. კი ბატონო, მეილზე დაგეგზავნებათ მაშინ. ყველა მეილი გაქვთ მაინც და ბატონო, ჯობს რომ ისევ SMS-ის სახით ლინკით გადმოგვიგზავნოთ, რა ბევრი არ არის ჯგუფებს, როგორც გიგზავნით, ისევ ისე რომ გაგვიგზავნოთ. ძალიან კარგი ვარიანტია ეს. კი, კი, ძალიან კარგი ვარიანტია. მადლობა. ხარ მაშინ ვეცდები მე ეს ყველაფერი drive-ზე ავტვირთო, მაშინ ერთიანად მოხდება ავტვირთვა ერთ ფოლდერში და თქვენ თვითონ გახსნით ხოლმე იმ ლინკს, მე რაც იქნება და თანდათანობით დაემატება. კი, მეილი მეჩვენია მე პირადად. მადლობა. ბატონო, კარგით. ხო, ესე იგი, თქვით რომ კვების მიხედვით არსებობს ავტოტროფები და ესენი არიან მცენარეები, არსებობს ჰეტეროტროფები და ესენი არიან ცხოველები. თვითონ ეს ჰეტეროტროფები იყოფიან, როგორ ესე იგი, ბალახის მჭამელებად, მტაცებლებად, ხორცის მჭამელებად და ნომერები, რომლებიც ყველას ჭამენ, მცენარეებსაც ჭამენ და ცხოველებსაც ჭამენ. კარგით, ეს არის რა, აი ერთი წუთით. აი ეს არის კვებასთან დაკავშირებით. ნახეთ, ახლა კვების მნიშვნელობა რა არის? საშენი მასალით, ესე იგი ჩვენ თქვით რომ კვების გარეშე ჩვენ რამოდენიმე დღესაც ვერძლებთ, ხო? კი არის, ახლა შიმშილობა არის 7 დღიანი, 9 დღიანი, ზოგი 40 დღიანსაც აკეთებს, მაგრამ მაინც არ არის შიმშილობა, შიმშილობა არის და ამარაგებს ორგანიზმს სიცოცხლისთვის აუცილებელი ენერგიით, იმიტომ რომ საკვები რო იშლება, ენერგია გამოიყოფა, რომელიც გჭირდება ჩვენ ყველაფრისთვის. კარგით. ნახეთ. აი ეს რაზეც მქონდა საუბარი, კვების მიხედვით არაორგანული ნივთიერებებიდან მიაქციეთ ამას წარმოქმნილან რთულ ორგანულ ნივთიერებებს და კვების ასეთ ტიპს ავტოტროფული ეწოდება. ხოლო ორგანიზმებს, რომლებიც ასე იკვებებიან, ავტოტროფები.
და პროდუცენტებსაც უწოდებენ მას, ანუ თვითონ ქმნიან, ანუ პროდუქტის შემქმნელი არის. ეს ხერო ორცილდებაო პიგმენტ ქლოროფილის მეშვეობით, რომელიც ქლოროპლასტებშია მოთავსებული. Klorofili არის მწვანე პიგმენტი, ამას მიაქცეთ ყურადღება, ჩვენ კი გვექნება უჯრედის აგებულების დროს მცენარულ უჯრედში მნიშვნელობა, მაგრამ აი ქლოროფილი არის მწვანე პიგმენტი, ქლოროპლასტიჩია და მისი უნარია შთანთქავს მზის ენერგიას, რომელიც ხმარდება ნახშირორჟანგისა და წყლის ორგანული ნივთიერებების წყლისაგან ორგანული ნივთიერებების წარმოქმნის სინთეზ. ამას ეწოდება ფოტოსინთეზი. და ამის სურათი გვაქვს აი აქ ძალიან კარგად მოცემული. ნახეთ. რაზედაც გესაუბრეთ, ეს არის CO2, მარტივი ნივთიერება, ნახშირორჟანგი. ემატება მას წყალი, ესეც მარტივი ნივთიერება, ენერგიით ღარიბია წყალიც და ნახშირორჟანგიც. აი მზის ენერგიის ხარჯზე ფოტოსინთეზი მივიღეთ რთული ორგანული ნივთიერება, რომლის დაშლის შედეგად გამოიწვევა ენერგია და პლუს მოლეკულური ჟანგბადი, რომელიც აუცილებელი არის ხმელეთზე სიცოცხლისათვის, ჟანგბადის გარეშე ჩვენ ვიცით, რომ ვერ გავძლებთ. ხო, აი ნახეთ, მზა ორგანული ნივთიერებები რო ჭირდებათ, ასეთი არის ჰეტეროტროფული კვება, ცხოველების ჰეტეროტროფები იყოფიან წარანგითხალით ბალახის მჭამელები, აი მიაქციეთ ამას, კალიები, კოალა, პანდა, ესენი არიან ბალახის მჭამელები და უამრავია კაცო, ცხენი, ძროხა, ცხვარი, თხა, ასეთ სურათები გექნებათ იქ და გაამახვილეთ ყურადღება. ხორცის მჭამელები, რომლებიც მოიპოვებენ საკვებს, ან ლეშით იკვებებიან, მაგალითად მგელი, კატა, ბუ, არწივი, მიმინო, თევზები და შემგროვებები, ანუ ლეში მჭამელები არის სვავი. აი სვავი და მათ სანიტრებს უწოდებენ და ისინი ასუფთავებენ გვამებისაგან დედამიწას და ამასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, საპროფიტული კვება, ანუ ეს არის მკვდარი ორგანული ნარჩენებით. ეს ძირითადად მიკროორგანიზმები იკვებებიან ამით და რომ არ იყოს ეს მიკროორგანიზმები, წარმოიდგინეთ, რომ მთელი დედამიწა დაიფარებოდა იმით გვამებით. სწორედ მათი საშუალებით არის, რომ დედამიწა მიწახარ და მიწათ იქეციო, აი რომ იშლება ყველაფერი ნებისმიერი ორგანული, რაც არის, რა თქმა უნდა, ამ მიკროორგანიზმების მიერ და ის არიან სანიტრები. ამიტომ ვამბობთ, რომ აი ვთქვათ, კეტრის ნაფცქვენი და ის ნაგავი არ არის, ის დროთა განმავლობაში დაიშლება და ძალიან საკვებს წარმოადგენს საპროფიტული ორგანიზმისათვის, მაგრამ აი რაც შეიძლება, რაც ადამიანმა შექმნა, ეს ცელოფანის პარკები და ეს ბოთლები და ეს რაღაცა, ისინი არის, რომ არ ეხწნება და ის არის ნამდვილად ნაგავი. ის არის ანტისანიტარია და დროებითი არის. ნებისმიერი, აი მაგალითად ვაშლის რო გადავაგდებ და რაღაცა და ის, მაგრამ აი ის რაც არაორგანულია და ის რაც არ იშლება, ის არის ნაგავი, რომელიც ძალიან დიდი პრობლემა არის. ეს არის კვებასთან დაკავშირებით. ეს იგი აქ უნდა გავამახვილოთ ყურადღება რა, ავტოტროფი რა არის, ჰეტეროტროფი რა არის და ჰეტეროტროფებიდან რომელი არის მცენარეებით რო იკვებება, რომელი არის ცხოველებით რო იკვებება, მტაცებელი რომელი არის და რომელი რას კვებავს, იმიტომ რომ ამ კვებითი ჯაჭვზე ხშირად არის ეს სურათებით კითხვა რა, კითხვა არის ამაზე, მიაქციეთ ყურადღება. ახლა გადავიდეთ შემდეგი თვისება, ყველა ცოცხალისთვის რო არის დამახასიათებელი, ეს არის სუნთქვა. და ვიცით, რომ სუნთქვაც მნიშვნელოვანია, ხო? თუ კვების გარეშე შეგვიძლია ჩვენ გავძლოთ, ვთქვათ, რაღაც გარკვეული პერიოდი, ვთქვათ, შეგვიძლია გავძლოთ მაქსიმუმ 40 დღე, რაც შეეხება სუნთქვის გარეშე, მე 15 წამით კი ვარ მიეწოდოს ჟანგბადი იმას წვიმის უჯრედებს, ის განიცდის კვდომას. რა არის ეს? ესე იგი, სუნთქვიდი პროცესი არის ჟანგბადი გამოყენება და ნახშირორჟანგის წარმოქმნა, გამოყოფა. აი ნახეთ, ეს არის ორგანიზმი, იყოფიან სუნთქვასთან მიმართებით
ორ ჯგუფად აერობებად, ეხლა თქვენ ასეთი დაწვრილებით არ გეკნება, აერობები, რომლებიც აუცილებლად ჭირდება ჟანგბადი და ანაერობები ორგანიზმები, რომლებსაც უჟანგბადო გარემოში შეუძლიათ ცხოვრება. მაგალითად მიკროორგანიზმები, აი სტაფილოკოკები რო არის მაგალითად, მათ აღარ უნდა უჟანგბადო გარემო. და ეს ჩირქი რო არის და პროცესი რომ მიდის, იმიტომ ხსნიან იმ ჭრილობას და ამუშავებენ და ჰაერზე აქვს შეხება, რომ ის სტაფილოკოკები ვიღუპებიან ჟანგბადთა შეხებაში და ამიტომ ჭრილობა უფრო ადვილად ხორცდება. მაშინ როდესაც თქვა თუ არ იმასიზამ, რა ქვია, არ დაიმუშავებ ამ ჭრილობას და იმას, იმას ის შეიძლება აღმავალი გზით წავიდეს ინფექცია სხეულის შიგნით. ნახეთ, უჯრედში მოხვედრილი საკვები ნივთიერებები იშლება და ორგანიზმი იღებს სასიცოცხლოდ აუცილებელ ენერგიას. აი სწორედ სულ თქოს, აი ეს მნიშვნელობა აქვს, ენერგეტიკული ცვლა ქვია მას სხვანაირად კიდევ. ამ ნივთიერებების დაშლის პროცესს უჯრედული სუნთქვას უწოდებენ და წარმოიქმნება ნახშირორჟანგი. ასეთი სირთულით არ იქნება, მაგრამ იცოდეთ, რომ ცოცხალი ორგანიზმები იყენებს ჟანგბადს, რომელსაც გარემოდან შეითვისებს სასუნთქი ორგანოების საშუალებით და გარეთ გამოყოფს ნახშირორჟანგს. ესეც არის სუნთქვა. მე აქ მაგ საუბარი, აი უჯრედული სუნთქვა სხვა არ და ორგანიზმის სუნთქვა სხვა არის, მაგრამ ისინი ერთმანეთთან არის მაინც დაკავშირებული და არ უნდა აგვერიოსო უჯრედულ სუნთქვაშიო. ამრიგად სუნთქვა და უჯრედული სუნთქვა სხვადასხვაა, მაგრამ ერთმანეთთან დაკავშირებული პროცესებია. სუნთქვის დროს უჯრედებს მიეწოდებათ ჟანგბადი, იყენებს უჯრედული სუნთქვისათვის გროვდება ნარჩენი ნახშირორჟანგი, რომელიც გამოიდევნება სუნთქვის შედეგად ორგანიზმიდან. და აი ამაზე შეიძლება კიდევ იყოს კითხვები. სუნთქვის სხვადასხვა საშუალებებია. ნახეთ, მედუზა მთელი ზედაპირით სუნთქავს. ლაყუჩები სუნთქავს თევზები. ამიტომ შეიძლება სუნთქვასთან დაკავშირებით ეს შეკითხვა იყოს და მიაქციეთ ყურადღება. ტრაქეები სუნთქავს მწერები. და ფილტრებით სუნთქავს ცხოველები. ცხოველები. ეს კი შეიძლება კიდე ეს კითხვაც იყოს. ერთი წუთი. ნახეთ, აი ეს სურათები არის ხოლმე გამოყენებული. სასუნთქი სისტემა. იწყება ცხვირის ღრუდან. მერე მოდის ცხვირხახა, ხორხი, ტრაქეა, ბრონქი, ბრონქიოლები, ფილტვები. და ხორხიდან ჰაერი გადადის სასულეშიო, ტრაქეა იყოფა მარჯვენა და მარცხენა ბრონქად, ბრონქი შედის ფილტში, უფრო წვრილ ბრონქიოლებად იტოტება და მერე ერთი წუთით ნახოთ, აი ეს სურათი გაქვთ აქ გადასარევად მოცემული, უკვე თქვენ რო არ იწვალოთ წინში რო არ ნახოთ, ეს არის აი სწორედ სუნთქვა. ნახეთ, ცხვირის ღრუ, ხორხი, სარკველი, ხახა, ტრაქეა, ბრონქები, მარცხენა ფილტვი, პრევლის ღრუ, დიაფრაგმა. აი ესეთი ამ სურათებს მიაქცეთ, ეს ზუსტად იმ წიგნიდან არა გამოღებული ეს სურათები, რომ ისინი სახელმძღვანელოებს იყენებენ და იქიდან ამოაქვს ის სურათები და ის იქიდან სვამენ შეკითხვას. თქვენ იცით, რომ საკითხი, რომელიც წიგნში არ არის მოცემული, ასეთი შეკითხვა თქვენ არ მოგეცემათ. ეს არ ამარტო თქვენ, არამედ ეროვნულ გამოცდებს ესია. ის საკითხი, რომელიც ყველა წიგნში არის განხილული, მხოლოდ ის საკითხი შედის ხოლმე კითხვებში. კარგით. თორემ წიგნები არის ძალიან ბევრნაირი ალტერნატიული და ამიტომ ძირითადი საკითხი ყველგან ისეთი კითხვა იქნება, რომელიც აი ძირითადი ისე ყველა წიგნში რო არის შეტანილი. კარგით. სცენარი რო შთანთქავს და გამოყოფს თელიზე ფოთლებით რო ხდება, აი ამას მიაქციეთ ყურადღება ბაგეებითო. ხო. და ეს მეჭეჭები და ფესვები ბუსუსებით. აი ეს არის სუნთქვა, რასაც შეეხება და სურათსაც მიაქციეთ ყურადღება. ეს ტრაქეა, ხორხი და ცხვირხახა და როგორ ბრონქი და იმას ეს შეიძლება იყოს შეკითხვაში. ეხლა რა შეეხება გამოყოფა, ესეც ცოცხალი ორგანიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ექსკრეცია არის. თქვენ იცით, რომ ნივთიერებათა ცვლა რომ მიმდინარეობს ორგანიზმში, რაც არის უარდისი და ბოლომდე არის, იმის გამოყოფა ხდება გარეთ. ეს არის წყალი, ნახშირორჟანგი, შხამები და ასე შემდეგ. აი მცენარეები თქვენ რისგან აი ფოტოცენა რო არის, სწორედ ეს არის, რომ მავნე ნივთიერებებისაგან თავისუფდება. აგრეთვე აი ფუძროვე ძახით
ქერქი რო არის ხო ის აი ასაკოვან მცენარეებს რო აქვს და ამ ფუტის საშუალებით ხდება მცენარეების განთავისუფლება ამ მავნენ ნივთიერებებისგან ხოლო ჩვენთან ეს ხდება სასუნთქი გზების საშუალებით ხდება და დეფიკაცია და ასე შემდეგ ნახეთ და ამას მიაქციეთ ყურადღება უმარტივესები გამოყოფენ ფეთქავი ვაკუოლით აი ფეთქავი უმარტივესები არის ამება, კალამანა, ფოსტალა და ასე შემდეგ და მათ აქვს ფეთქავი ვაკუოლი, წერებს აქვს მალპიგის მილაკები და ხერხემლიანები გამოყოფენ თირკმელებით. თირკმელებით. ესე გამომყოფი ორგანო არის თირკმელები. ახლა გადავიდეთ უშუალოდ გამრავლებას და განვითარებაზე. და დაგვრჩება ერთი გაღიზიანებადობა ამ და ეს პირველი თავი ამით იქნება დამთავრებული. ნახეთ, გამრავლება ყველა ორგანიზმის უნარია წარმოქმნას თავისივე მსგავსი, ხო? ანუ რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ კოსგან აუცილებლად მუხა წარმოიქმნება მის ყვავის ბახ კვერცხისგან ბახალა ყვავის და ასე შემდეგ. არ შეიძლება ვთქვათ ჩოულები პირობებში ერთი ორგანიზმის რაღაც კვერცხიდან ან ერთი ორგანიზმის და სხვა რამე წარმოიშვა და ასე შემდეგ. ამასოს და ამის გამო რო სიცოცხლე არ წყდება დედამიწაზე და მიუხედავად იმისა რომ ყველა ცოცხალი ორგანიზმი რაღაც ძალიან მცირე რაოდენობით წლებით ცხოვრობენ, ხო? მუდმივი ზრდა ახასიათებს მხოლოდ მცენარეებს, ზოგიერთ მას რა ქვია, თევზს და ასე შემდეგ. ძირითადად ციცოცხლე მაინც მუდმივად არსებობს დედამიწაზე. ყველა გამრავლებას საფუძვლად უდევს მიაქციეთ უჯრედის შუაზე გაყოფა. ესე იგი უჯრედის გაყოფა, ეს არის მონომერებს ახასიათებს პროტე სისტემა არის ეს მარტივები. შიზოგენი არის უჯრედის ბირთვის თანმიმდევრული მრავლობითი გაყოფა და რამდენიმე უჯრედის წარმოშობა. აი მაგალითად ეს ახასიათებს მალარიის პლაზმოდიუმს, ზოგიერთ წყალმცენარეს. აქ არის გამრავლების სახეები. ფრაგმენტაცია, სხეულის ნაწილიდან ახალი ორგანიზმის განვითარება. ანუ რაღაც ნაწილი, აი ზღვის ვარსკვლავა, ჭიაყელა, ჰიდრასთვის არის ეს დამახასიათებელი ფრაგმენტაცია. ნაწილი ძრება და ისიც მეორე განაგრძობს და განვითარება. სპორებით გამრავლება, დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სპორებით ხდება ხავსების გამრავლება, გვიმრების გამრავლება, სოკოების გამრავლება, ქუდიანი და უბისოკოები მაგალითად მრავლდება და ვეგეტატიური გამრავლება. აი ეს ვეგეტატიური გამრავლება არის თქვენ იცით რომ მცენარე არის მცენარის ორგანოები შედგება არის ორი სახის ვეგეტატიური და რეპროდუქციული. ვეგეტატიური არის ფესვი, ღერო, ფოთოლი. აი სწორედ ფესვი, ღერო და ფოთოლით რო ხდება გამრავლება, ეს არის ვეგეტატიური გამრავლების სახე და ამასთან დაკავშირებით იქნება აუცილებლად ერთ-ერთი კითხვა შეიძლება იყოს. ვიმეორებ, ვეგეტატიური გამრავლება არის ფესვით რო ამრავლებთ, ღეროთი რო ამრავლებთ, ყალამით ხო, კალამი და ასე შემდეგ და ეს არის და ფოთლითაც რო ამრავლებთ. ეს არის ვეგეტატიური. რეპროდუქციული არის ყვავილი და იმითი ჩვეულებრივად ახდება მისი გამრავლება და ასე შემდეგ. კარგით, ახლა გამრავლებას რა თქმა უნდა, თუ ვეგეტატიური გამრავლება და ერთი ორგანიზმი ღებულობს მონაწილეობას, ასეთ შემთხვევაში წარმოქმნილი ორგანიზმი ყველა ვარიანტში არის იმშობლის მსგავსი, იდენტური მსგავსი არის, ხოლო როცა სქესობრივ გამრავლებაზე, ამიტომ ვიძახით, გამრავლება არის ორი სახის, უსქესო და სქესობრივი. როცა სქესობრივ გამრავლებაზე გვაქვს საუბარი, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ორი ორგანიზმი ღებულობს მონაწილეობას და ამიტომ მიღებული ორგანიზმს აქვს ორივე მშობლის დედის და მამის თვისებები. ვიმეორებ, უსქესო გამრავლების დროს ერთი ორგანიზმი ღებულობს მონაწილეობას და მხოლოდ იმ ორგანიზმის ნიშნები გააჩნია მას, ხოლო როცა სქესობრივ გამრავლებაზე გვაქვს საუბარი, აუცილებლად ორი ორგანიზმი ღებულობს მონაწილეობას და ეს ორი ორგანიზმის ნიშანთვისებები გააჩნია იმ ორგანიზმს, რომელიც მიიღება. ახლა ნახოთ აბა მაგვიწერია. ამას მე ჩვენ გამრავლებაზედაც გვექნება საუბარი. ერთი წუთი ცალკე არის უსქესობრივი და უსქესო გამრავლება. ხო.
ნახეთ აქ მიაქციეთ ყურადღება შეიძლება ეს მე იქითკენ არ იყოს რომ შვილეული ვედრი წარმოქმნის გამეტას ხო სასქესო უჯრედს და კვერცხუჯრედი ეწოდება ხოლო მამრის წარმოქმნის სპერმატოზოიდს ერთხმიან და წარმოიქმნება ზიგოტა სურათი შეიძლება ეხატოს და ზიგოტა ანუ განაყოფიერებული კვერცხუჯრედი ეს არის ზიგოტა არის გარეგანი განაყოფიერება ეს ახასიათებს თევზებს, ამფიბიებს, იცით რომ დედრი დაყრის კვერცხებს, მე მამრი მივა გადაასხავს სპერმას და ეს არის გარეგანი განაყოფიერება, რომელიც უფრო ადრეული არის ვიდრე შინაგანი და უფრო არ არის სრულყოფილი. ხოლო შინაგანი განაყოფიერება აი მაგალითად ფრინველებს ახასიათებთ, ქვეწარმავლებს და ძუძუმწოვრებს და ეს უფრო სრულყოფილი და კარგი ფორმა არის განაყოფიერების გამრავლების. ზრდა არა მხოლოდ მატებას ნიშნავსო ზომებში, არამედ ხდება უგანვითარებაცო. ადამიანი წარმოიქმნა ერთი უჯრედიდან, ეს არის ზიგოტა და ამ ერთი უჯრედიდან ცხრა თვის განმავლობაში წარმოიქმნა უკვე ორგანიზმი. დაბადების მერე, რა თქმა უნდა, სხეულმა იცვალა ფორმა, პროპორციები, ხასიათი, აზროვნების უნარი და ასე შემდეგ. ეს პროცესი გრძელდება მთელი ცხოვრების განმავლობაში და ერთწლოვან მცენარეებში რამდენიმე თვეში ხდებაო ესო. ხემცენარეები გითხარით, იზრდებიან მთელი სიცოცხლის მანძილზე. შეუზღუდავი ზრდა ახასიათებს აგრეთვე თევზებს, ქვეწარმავლების უმრავლესობას. და დაგვჭირდა ბოლო ნიშანი, რომელსაც ჩვენ ეხლა განვიხილავთ, ეს არის გაღიზიანებადობა. და თქვენ იცით, რომ ცოცხალია თუ არა ორგანიზმი, გინდა მცენარეს და გინდა ცხოველს, ვამოწმებთ როგორ, რო უჩხლებთ, ხო? და თუ რეაქცია არ აქვს, ესე იგი ის არის, ნუ მცენარეზე უფრო ნაკლებად არის ცხოველზე, იმწუთას რომ ხდებით ის ცოცხალი არ თუ მკვდარი. ისევე როგორც აი ჩვენ მაგალითად ეს არის, რა ქვია, რომ ვიჩხლებ თუ საიმე ორგანოსთან, მე სულ ამობხომ, აი ნემსაც ჩვენ ორგანიზმში არ არის წერტილი, რომ ვიჩხლეთ, რომ არ ვიგრძნოთ და სისხლის წვეთი არ წამოვიდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ორგანიზმში თითოეულ უჯრედამდე მიდის ნერვული დაბლობება და კვება. და თუ ჩვენ აღმოვიჩენთ ასეთ ადგილს ჩვენს ორგანიზმში, მაშინ უნდა ავდეხოთ სოს, ანუ საგანგაშო მდგომარეობა. იმიტომ რომ ის მერე მოიცავს სხვა იმას მიმდებარე იმას და ეს არის რომ იწყება მერე იმას აი მაგალითად ყველაზე მეტად ეს ახასიათებთ ხოლმე ის რო აქვთ რა ქვია შაქრიანი დიაბეტი ხო და ამიტომ არის ხოლმე რომ მერე არის ეს ტროპიკული წყლულები რო ჩდება და რო ამპუტაცია და ეს ჭირდება ესე იგი შევთანხმდით რომ ორგანიზმში სადაც გვაქვს ისეთი ადგილი რომ გძნობა არ მიდის გძობელობა არის დასუსტებული, ეს არის ძალიან ცუდი და საგანგაშო. ამიტომ არის რომ ესე და ყოველთვის ნივთიერებათა ცვლა რო ირღვევა და აი დიაბეტიკებს ძირითადად სულ იმოწმებენ თავის ფეხის გულებს და თითებს. საკმარისია იყოს გაბუჟება და გძნობელობა არ იყოს, რომ უკვე ეს არის საგანგაშო სიტუაცია. დიახ, ბატონო საგანგაშო სიტუაცია. აი ეს არის გაღიზიანებადობა, სწორედ უნარი უპასუხოს გარემო ზემოქმედებას. მრავალუჯრედიანებს სწრაფი რეაგირებისათვის ნერვული სისტემა გააჩნიათ, ხოლო გზას, რომელსაც ნერვული იმპულსი გაივლის რეფლექსის განსახორციელებლად, რეფლექსური რკალი ეწოდება. რეფლექსური რკალი შედგება რეცეპტორი, ანუ სადაც ჩხლეთ და სადაც იმარშვებით, გზნობიარე გზა რო გაივლის, ცენტრალური ნერვული სისტემის უბანი, მამოძრავებელი გზა და შემსრულებელი ორგანო. ეს თქვენ შეგიძლიათ თქვენ საკუთარ სხეულზეც გამოვცადოთ. რეცეპტორი, სადაც გაღიზიანებას გავაკეთებ, გზა, რომელსაც ის გავდის, მერე აუცილებლა ცენტრალური ნერვული სისტემის უბანი ერთვება და მერე მამოძრავებელი და იმ ხელს აუცილებლად გამოვდე. აი ეს არის სურათი ჩვენი ძვირფასი, აი აქ არის რეცეპტორი, ნეირონი, ჩართული ნეირონი, მამოძრავებელი ნეირონი და კუნთი. რო აი ხელს რო ვიწვავთ, ანუ ვთქვათ, რაღაცა ის არის, რა რეაქციას გადის, რომ ის იმას ხრათ. შეღერეთ, აი ეს სურათიც, ეს არის რკალი, ნერვული რკალი. ეს არის გაღიზიანებადობა. არ ვიცი ჩვენ აი ეს პირველი ნაწილი
ცოტა ხანი ერთი წუთით შევისვენოთ. ესე იგი ჩვენ ამით აი პირველი რო გაჩვენეთ იმასაც გადმოგიგზავნით რა ქვია თვითონ პროგრამას რის მიხედვითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ პირველი ცოცხალი სისტემის ზოგიერთი ნიშანი მეორე ეს იყო მოძრაობა კვება სუნთქვა გამოყოფა გამრავლება და განვითარება გაღიზიანებადობა ეს ჩვენ დავამთავრეთ ამ ერთი საათის განმავლობაში გაქვთ რაიმე შეკითხვა ერთი ხუთი წუთი რომ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე ნარა გასაგები იყო ყველაფერი მაგრამ ხო გითხართ ეს არის ყველაფერი ამოღებული ეს მასალები ამოკრეფილია თქვენ რაც არის გვაქვს მითითებული ეს არის მე-9 კლასის სახელმძღვანელოში არის ეს ძირითადად მოცემული გვერდით 8 და 17 ახლა ეს შეიძლება სხვადასხვა წიგნში სხვადასხვანაირად ის იყოს ყოველ დღეში შემთხვევაში სათაური არის ასეთი ცოცხალი სისტემის ზოგადი ნიშნები და ამ ზოგადი ნიშნებიდან ბევრი ნიშანია კიდე სხვა მემკვიდრეობა, ცვალებადობა, ჰომეოსტაზის ისინი არ არის. აი პროგრამაში გვიწერია მარტო მოძრაობა, კვება, სუნთქვა, გამოყოფა, გამრავლება და განვითარება, გაღიზიანებადობა. აი ამაზე უნდა გადახედოთ და შეიძლება გაიმეორეთ. მოძრაობა, კვება, სუნთქვა გამოყოფა ექსპრესია თქვია მაგას რომ გითხარით გამრავლება ზრდა განვითარება გაღიზიანებადობა ეს არის მე-9 კლასის ხო მე-9 კლასის სახელმძღვანელო ხომ გვერდი 8 და 17 ახლა არ ვიცი ეს რომელი მე მგონი ეს არის სესიაშვილი ზალი თქვენი თითო 4 5 ალტერნატიული სახელმძღვანელო არის და ფაქტურად მე-9 კლასში არის ეს ასევე წერია ცოცხალი სისტემის ზოგადი ნიშნები და აი განსაკუთრებით მიაქცეთ ყურადღებას სურათები, იმიტომ რომ იმ სურათებით უყარ ძალიან თქვენი გამოკითხვა და შეფასება ეროვნულ ცენტრს. კარგით. ახლა გადავდივართ მეორე ნაწილზე. ეს არის ადამიანის ანატომია და ფიზიოლოგია და ჩვენ ამით დავამთავრებთ დღევანდელ დღეს. ეს იქნება პირველი საათი. შემდეგ ახლა გავაზიარებ და წავიკითხავ ეს არის პირველი ჩონჩხზე გვაქნება საუბარი ჩონჩხი ხო ეს არის ადამიანის ანატომიის და ფიზიოლოგიის სახელმძღვანელო მერვე კლასში არის და მეათე კლასში. Ну, რა თქმა უნდა, მეათე კლასში იგივე საკითხია, უმეტ უფრო რთულად არის, რა თქმა უნდა, ну, თქვენ ალბათ მერვე კლასის დონეც ძალიან რთული არ არის, იცით თქვენ თქვენი ისი ტესტები ძალიან მარტივი არის. რომელ რიცხვში გაქვთ გამოცდა? 6-ში 7 რიცხვში. ერთი იქნება, იმიტომ რომ 7-ში უნარების გამოცდა ახოლმე უფრო. ხო, არა, ერთი იქნება. უწინ იყო ხოლმე, სანამ პანდემია დაიწყებოდა, აპრობაცია იყო პირველი დღე და მეორე დღე იყო უშუალო ტესტირება, მაგრამ მე უკვე ახანვის იყო, რა ქვია, გადავიდნენ და პირდაპირ გამოცდაზე გიშვებენ. ანუ ქალბატონო მარიამ, არა, ისევ არის პრეტესტი, შარშანაც იყო პრეტესტი. ხო, მაგრამ პრეტესტი მისვით ხო არ არის, დისტანციურად არის. არა, დისტანციურად ეს წლები უკვე, ანუ 2 წელია უკვე დისტანციურად არის. ხო, მაგას ვამბობ, ხო, დისტანციურად. ადრე იყო მეცხოვრებლობ მაგრამ გამოცდა. ადრე იყო მისვლით იყო იქ, მისვლით. ხო, ისე, კი ბატონო. ნათია ხარ, ხო? ნათია. მოკეთ იმას. კარგი, ახლა გადავიდე, ხო, ესე იგი ერთ მიხვალ და ჩააბარებ და წამოხვალ და უწინ იყო ჯერ სინჯავდი თქვენ თავს და მე იყო გამოსდა, მაგრამ პრეტესტი გეკნებათ ახლა მითი რა, არა მისვით დისტანციურად, აუცილებლად გაიარეთ პრეტესტი. იცით რამხელა გამოჩნდა? ექვსი ჯერ ქიმიაში გვექნება და მე ეს პრეტესტი რამეზე მოქმედებს მე? თქვენ ცოდნაზე მოქმედებს. იმიტომ პრეტესტი თითქმის იგივეა რაც გამოცდის ტესტი. დამერწმუნდით,
მუშაობდი და მუშაობ მე რომ ცენტრში და ძალიან ახლოს დგას იმ ძირითად ტესტთან, გავიგეთ? კარგი. ამიტომ აუცილებლად არ დაიზაროთ და აუცილებლად გამორჩეთ არის მის. აუცილებლად გაიარეთ პრეტესტი, ჩემი აი რჩევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. აუცილებლად. სად უნდა გავიაროთ ეგ პრეტესტი? Ucit ra tken imas rakvia is mogtsert albat da iz ikneb sakmis klubshi titon is Nike Gym gagagebit rodis ikneba protest da is gamotsdebi mere mislit kho ikneba ara ara mislit gamotsda mislit ikneba ki gamotsda mislit ara protesti onlineia da amtom ar daizarot autsilebat gaaketet da im dros shedit da is testi gaaketet autsileblat ხო, კარგი. ახლა გადავიდეთ ანატომიას სწავლობსო, აგებულებასო, ფიზიოლოგია ფუნქციონირებასო. და პირველი თქვენ გაქვთ ესე იგი ეს ჩონჩხზე გვაქვს საუბარი. ეს არის რა? ორგანიზმის შინაგან საყრდენს, ანუ კარკას წარმოადგენს ჩონჩხი. და მაზე არის მე ყველაფერი აშენებული, მიშენებული, დაშენებული და ასე შემდეგ. ძვალი შემაერთებელი ქსოვილია. ჩვენ ხო ვთქვით რომ 4 ქსოვილია, ესე იგი ძვალი არის შემაერთებელი ქსოვილი. ქვასავით მაგარი გამომშრალიო, მუდმივად იკვებება, რა თქმა უნდა. სუნთქავს, იზრდება, მრავლდება. გარედან დაფარული არის ზვლის აზელათი და შიგნით არის მკვრივი ფენა, რომლის ქვემოთ ზვლის სიღრმეში არის ფოროვანი ღრუბლისებრი ქსოვილი. ძვალი მრავალრიცხოვანი არხებითაა დაქსელილი, რომელშიც ცისძარღვები გადის. სისხლით ძვლის უჯრედების საკვები და ჟანგბადი მიეკუთვნება და აი რაც გითხარით მე, ზუსტად იგივე არის, რომ წერტილი უჯრედი არ არის, რომ მასში არ მიდიოდეს ნერვული დაბოლოება და არ მიდიოდეს ის კაპილარი ძარღვი რა, იმიტომ რომ უნდა ხდებოდეს მისი აუცილებლად კვება და სუნთქვა. ღრუბლისებული ქსოვილი ძვლის წითელი ტვინით არის ამოვსებული და მასშიო ხდებაო სისხლის უჯრედების წარმოქმნა. ძვლის ტვინი ყველას გაგვიგია და სისხლბადი ორგანო არის. ძვლები არსებობს. ხო, მას ორ ლულოვან ძვალსაც უწოდებენო. სხვადასხვა ესეთი კითხვა შეიძლება იყოს, იქ ძვლები უყვართ ძალიან და ამიტომ მიაქციეთ ყურადღება და კითხვები იქნება მასთან დაკავშირებით. დაინახეთ ლულოვანი ძვლები, რომელი აი ფორმის მიხედვით არის ტყელი ძვალი, მენჯი და მოკლე. ლულოვანი ძვალსაც შეიძლება შეკითხვა იყოს მასზე. ჩონჩხის ღერძი არის მალები შეერთებით წარმოიქმნება, ხო, ასეთი კითხვა არ იქნება 33-34 ბალო, მალებს შორის აი ხტილოვანი ფენა რო არის, ამას მიაქციეთ ყურადღება, შეიძლება სურათზე ხატოს და რა არის ეს იყოს კითხვა, რის გამოს ამ ძვლების მოძრაობა ძლიერ არ არის შეზღუდული. ძვლების ასე ნახევრად მოძრავი ქვია. აი ამაზე კი არის კითხვა. ესე იგი მოძრავი ძვალი რომელია და უძრავი ძვალი როგორია? რომელია? მალების ერთმანეთზე დაწყობით მიიღება არხი წარმოიქმნება და ესეც ამასაც მიაქცეთ ყურადღება. ნახეთ, ხერხემალში გამოყოფენ კისრის, აი ეს კითხვები შეიძლება უყვართ ძალიან ჩონჩხი და იქნება კისრის განყოფილება გუმკერდის ამას მიაქციეთ აუცილებლად. ძვლების მოძრავ შეერთება სახსარი ეწოდება და იქ იქნება ეს სახსარი არის, ხო, იდაყვის სახსარი არის, რა ვიცი, ისინი არის და არის ნახევრად სახსარი და არის მყარი შეერთება. აი სისტემის ფუნქციები არის. ნახეთ, საყრდენი არის, სისხლბადი გითხარით, რომ ძვლის წითელი ტვინი არის სისხლბადი არის, დამცველობითი არის და მოძრაობითი, მოძრაობითი ხარი და აი ეს ჩონჩხი კარგად განიხილეთ. იმიტომ ჩონჩხიდან არ არსებობს კითხვა რო არ იყოს ხოლმე. უწინ ყოველ შემთხვევაში იყო. ნახეთ, ცის სახსარი რო არის, აი ამას მიაქცეთ ყურადღება. ნახეთ, ხრის სახსარი არის, დაყვის სახსარი არის, მტევნის სახსარია. თავის ქალა არის ხშირად იმაში ცალკე. ნახეთ, აი ამ ძვლებს მიაქციეთ ყურადღება. შუბლიო, საფეთქელიო, ხემიო,
კეფის ვალიო ზედა ხმა ქვედა ხმა და აქსეთი შეკითხვა არის ტესტში რომ რომელი აქედან მოძრავიო რა თქმა უნდა არის ქვედა ხმა არის მარტო მოძრავი დანარჩენი ყველა ნახეთ როგორი ის არის შეერთებული არის იმითი რა ქვია მყარი იმითია და აი დამცველობითი ფუნქცია რომ ტვინი არის მოთავსებული და ეს ფუნქცია რომ გააჩნია ამ ჩონჩხს თავის ქალის ჯოჯს. ზეგი ქვედა ყმა არის მოძრავი, დანარჩენი აქ არის უძრავი ყველაფერი. კეფა, თხემი. თავის ქალა რო არ ჩანს? არ ჩანს. არ ჩანს თავის ქალა. არა, არ ჩანს თავის ქალას. ხედავ. ა? აი ახლა ხედავ. კი, კი, გეკეთებ. ხო, აი გამოჭა, ა, ავწერდით აი. აი, აი, ნახეთ შუბლი. შუბლი საფეთქელი აი ესე იქნება ზუსტად წაშლილი იქნება და ერთი იქნება და რა არისო ეს ძვალიო და ჩამოთვლილი იქნება თხემი რომელია კეფა რომელია ყრიმალი ქვედაყმა აი ქვედაყმა რომ მოძრავია ამას მიაქციეთ ყურადღება დანარჩენი არის უძრავად მომაგრებული გავიგეთ დია ხო და ამიტომ აი ეს ჩონჩხთან დაკავშირებით აი ეს სურათი რაც იქნება იმ წინგში ხო გითხარით ეს არის მერვე კლასი და მეათე კლასი და აი ამ მასალასაც მე ხო გიგზავნე ფაქტურად ესეც იქიდან არის ამოღებული სახელმძღვანელოდან აი მენჯი გავეს ძალი ფყელი არის აი ამას მიაქციეთ ლულოვანი ძვლებია ბარძაყის აი ეს ლულოვანი ძვლები არის ხო და აი ეს არის საყრდენი არის ესე იგი თავი ის არა კესერი და გულკერდი და ეს მაგას და დანჩენი აი ესა მოძრავად არის შეერთებული და ნუ ძვალი როგ შემაერთებელი ქსოვილია და რო ძვლისაზდელა და რო უნდა იყვებოს და რო უნდა ისუნთქოს და რაღაცა ამას მიაქციეთ ყურადღება და საერთოდ ამ იმას რა ქვია ძვლებს ამოძრავებს რა განივზოლიანი კუნთი აი კუნთები არ არის შეთაშორის საკითხი გლუვი კუნთია და გულის განივზოლიანი კუნთი დიაფრაგმა ის უბრალოდ ისე არის კუნთოვანი ქსოვილი, ეს არის მეორე, ჩონჩხის არის განზოლიანი კუნთი, გლუვი არის, გლუვი კუნთები არსებობს, აი შინაგანი ორგანოები ძირითადად გლუვი კუნთებით არის აგებული, გულის კუნთი, გულს ჩვენ ვისწავლით არის განზოლიანი კუნთი, რომელიც არც განზოლიანი, არც გლუვია და რაღაც აი მარტო გულის კუნთი რო არის ეს არის და დიაფრაგმა კუნთოვან ქსოვილზე და ძაქ ჩვენ არა გვაქვს საკითხად მაგრამ მაინც ამას მიაქციეთ ყურადღება და გადავედით ახლა სისხლი და სისხლის მიმოქცევა სისხლით ისევე როგორც ეს რა ქვია სისხლი ისევე როგორც ძვალი არის შემაერთებელი ქსოვილი თუმცა ზოგ სახელმძღვანელოებში რატომღაც გადაწყვეტეს და სისხლი სულ ცალკე ჯგუფად გამოყვეს ანუ სხვა ქსოვილად რა იმიტომ გითხარით ყველა სახელმძღვანელოებში სხვადასხვა რაღაცნაირად წერია მაგრამ ძირითადად სისხლიც არის შემაერთებელი ქსოვილი ახლა რაც შეეხება სისხლთან დაკავშირებით ჯერ ვისაუბროთ და მერე ნახოთ ეს ყველაფერი მაშინ რა ქვია სურათზე თავისი ყველაფერი სისხლზე რა ძალიან უყვარს კითხები იმიტომ რომ სისხლის მიმოქცევის წრე და გული და ცირე წრე და დიდი წრე და სად იწება და სად მთავრდება აი ამაზე გაამახვილეთ ყურადღება მიმეორებ სისხლის არის შედგება პლაზმისაგან ერითროციტებისაგან ლეიკოციტებისაგან თრომბოციტებისაგან რაში მოძრაობს ეს არის არტერია, ვენა, კაპილარები, ქსოვილის უჯრედი, ქსოვილური სითხე, სისხლი, ლიმფური კაპილარები და ლიმფა. აი ეს არის სისხლთან დაკავშირებით რაც უნდა ვიცოდეთ. ნივთიერებების ტრანსპორტირება სისხლით ხორციელდება. ყველაფერი რაც ნივთიერებათა ცვლას, აი კვებას მიეკუთვნება ხორციელდება სისხლით. სისხლი არისო თხევადი შემაერთებელი ქსოვილი. მისი თხევადი ნაწილი არის პლაზმა. პლაზმაში არის მრავალი უჯრედი და ეს არის ერითროციტები, რომლის ძირითადი ფუნქცია არის რა? ჟანგბადის გადატანა. მეორე არის თრომბოციტები, რომლის ძირითადი ფუნქცია არის შედედება. სისხლის შედედების უნარი თუ არ აქვს ორგანიზმის სისხლისაგან იცვლება და არის ასეთი დაავადება ჰემოფილია, რომელსაც თან დაყოლილი არის, მემკვიდრული არის და რომელსაც ორგანიზმისთვის ნებისმიერი ნაკაწრიც კი შეიძლება მომაკვდავინებელი აღმოჩნდეს და მესამე ეს არის
ლეიკოციტები, რომლებსაც აქვთ ფაგოციტირების, ანუ აი ანტისხეულების წარმოქმნა და რომ ორგანიზმის დამცველობითი ფუნქცია აქვს. პლაზმა მონაწილეობს უშუალოდ ნივთიერებათა გადატანასა და სისხლის შედედებაში. ერითროციტები გითხარით რაშიაც მონაწილეობს და ლეიკოციტებიც რაშიაც მონაწილეობს. თვითონ გულმკერდის ღრუ არის გული, ფილტვი და დიაფრაგმა, რომლებიც აი ამ ჩონჩხის კარკასით კარგად არის დაცული. ვიმეორებ, გული, ფილტვი და დიაფრაგმა. გული განუზოლიანი კუნთოვანი ქსოვილი არის. აგებული ის არის ღრუიანი ორგანო არისო. ზგიდით გაყოფილი არის მარჯვენა და მარცხენა წინაგულად, რომელიც თავის მხრივ იყოფა კიდე პარკუჭებად. ზოგიერთ სისხლს, აი ამას მიაქცეთ ყურადღება, სისხლი გამოაქვს გულიდან. მეორე, სისხლი გამოაქვს გულიდან და მიემართება ორგანოებისაკენ. ხოლო ასეთ სიზარღვებს არტერიებს უწოდებენ. გამოაქვს სისხლი და მიემართება ორგანოებს, მათ არტერიებს უწოდებენ. ხოლო სიზარღვებს, რომელთა სისხლი შეაქვთ გულში, მათ ვენებს უწოდებენ. კაპილარები არის წვრილი სისარღვები, რომლებიც კვებავენ ქსოვილებს, ამარაგებენ ქსოვილებს. სისხლი ყოველთვის ერთი მიმართულებით მოძრაობს. წინაგულებიდან პარკუჭებისაკენ და პარკუჭებიდან სისარღვებისაკენ. ამას ყველაფერს უზრუნველყოფს სარქველები, რომლებიც მხოლოდ ამ მხოლოდ ერთი მიმართულებით მიღება. და სისხლის მოძრაობა ხდება როგორ? ესე იგი, მაღალი წნევიდან დაბალი წნევისაკენ. გულის მარცხენა ნახევარში მოძრაობს, ვიმეორებ, აი მას სქემაზეაც გაჩვენებთ, ჟანგბადით მდიდარი არტერიული სისხლი. გული იკუმშება და ორი მიმართულებით სისხლის მიმოქცევის დიდი, ამას ქვია სისტემური და მცირე, ანუ ფილტვის წრეზე აგზავნის სისხლს. გამოდის პარკუჭებიდან, მოივლის წრეებს და ჩაედინება წინა გულებში. სისხლის მოძრაობას გულის მარცხენა პარკუჭიდან ორგანიზმის ორგანოებში და დაბრუნება მარჯვენა წინაგულში არის სისხლის მიმოქცევის დიდი წრე და მარგზა მარჯვენა პარკუჭიდან ფილტვების გავლით მარცხენა წინაგულში არის სისხლის მიმოქცევის ცირე წრე. ამას ახაც ფრესკენოთ ნახავთ ყველაფერს. გავაზიარებ ახლა და გაჩვენებ დაი ეს ჩვენი ძვირფასი სისხლი და მისი მიმოქცევა როგორი არის. ნახეთ. ხო, აი სისხლი და სისხლის მიმოქცევა. ნახეთ. ნივთიერებათა ტრანსპორტირება სისხლით ხორციელდებაო, სისხლი თხევადი შემაერთებელი ქსოვილია, ძვალი იყო მყარი, ხო? ესეთი მტკიცე და ესეთი იყო, ეს კიდე თხევადი შემაერთებელი ქსოვილია. მისი თხევადი ნაწილი არის პლაზმა, ნახეთ 45%-ია, პლაზმაში არის უჯრედები 45%, ეს არის ერითროციტები, თრომბოციტები და ლეიკოციტები და აქ გაქვთ თქვენ სისხლის უჯრედები. ნახეთ სქემას უყურებთ? კი, კი. სისხლის მოძრაობა სისხლძარღვებში არის რა? არტერია, ვენა, კაპილარი, ქსოვილის უჯრედი, ქსოვილური სითხე, ლიმფური კაპილარი, ლიმფა. ამას ყველაფერს უზრუნველყოფს გული. გული ტუმბოსავით მუშაობს, მუდმივად გადაქაჩავს სისხლძარღვებში. პლაზმა, ნახეთ. პლაზმა მონაწილეობს ნივთიერებათა გადატანასა და სისხლის შედედებაში, ერითროციტები ჟანგბადის გადატანაში, ლეიკოციტები
ფაგოციტები ფაგოციტირება ხდება, ანუ რაც შეიჭრება ჩვენთან აი ეს COVID რო შეიჭრება ჩვენთან სწორედ ლეიკოციტები რო ანტისხეულებს გამოუმუშავებენ და ისინი ბოჭავენ და ისინი ეს არის სწორედ ფაგოციტირება. აი ნახეთ აქაც გიწერეთ ლეიკოციტები, ლიმფოციტები, ანტიგენი. ანტიგენი არის ყველაფერი ის უცხო, რაც იჭრება ჩვენს ორგანიზმში. ტვრის ნაწილაკიდან დაწყებული, დამთავრებული ეს კოვიდი იქნება, სტაფილოკოკი იქნება, თუ რაც იქნება, ვირუსი, ბაქტერია, თუ რაც იქნება. ეს არის ყველაფერი ანტიგენი. და აი მათ საწინააღმდეგო რო წარმოიშობა ცილოვანი ნივთიერება, ეს არის ანტისხეულები, რომლებიც ცდილობენ გაუვნებელყონ მათ. ორგანიზმი ისეთი აგებულია, რომ მას გარეში არაფერი არ უნდა. აი იმ წრის მართვაც ჩაგუვარდება თვალში, იმ წუში აგვიტყდება ჩვენ რა დენა, ხო, ცრემლის, რომ გამოიდევნოს ის. რაც ხო უცხო რო შეგვივარდება მტრის ნაწილაკი ცხვირში, ხო, იმ წუში ცემინება აგვიტყდება, ხო? აი მაგალითად ხიჭვი რო შეგვერჭობა ხელში, იმ წუთაზე დაიძრებიან იქ ლეიკოციტები და დაჩირკდება ეს ადგილი, რომ გამოიდევნოს. აი ეს არის სწორედ ორგანიზმის უნარი, რომ არაფერი გარეშე მას არ ჭირდება. აი ამას ყველაფერს ის ახორციელებს, აი ამ ლეიკოციტების, აი ლეიკოციტები არის დახოცილი ბრძოლაში ანტიგენთან, ისა, რა ქვია, ჩირკი და ისინი რო წარმოიქმნება. და აქ გიწერიათ სისხლის უჯრედები, მეორე ერითროციტები და ფუნქცია არის ჟანგბადის გადატანა, ლეიკოციტები და ფუნქცია არის უცხო სხეულების გამონებელყოფა და ანტისხეულების წარმოქმნა, გამომუშავება და თრომბოციტები, მეორე სისხლის შედედება მოახდინოს. აი რო ვიდივართ ხოლმე რაღაც ოპერაციაზე და რო ვიღებთ ხოლმე ანალიზ შედედების უნარზე სისხლზე, იმიტომ რომ გვაინტერესებს, არც ის ვარგა რომ მაღალი გქონდეს, მაღალი შედედება ხო ვიცით, არა თრომბების წარმოქმნა და რაღაც და სპეციალურ პრეპარატებს ვღებულობთ სისხლის გასათხელებას, და არც ის ვარგა რომ გათხელებული იყოს და მე გლანდები იქნება თუ რაღაცა, რაღაც პრობლემები შეგვექმნას. კარგი. ნახეთ ახლა გულმკერდის ღრუ გითხარით, ეს არის გული, ფილტვი, დიაფრაგმა. აი ეს სურათი კი გაქვთ, მაგრამ ძალიან ისე ცოტა გაურკვევლად არის და ამიტომ მანდამაინც აი ძალიან კარგათა ჩანს აი ეს გული. ნახეთ, აუ. ზემო ღრუვენა, ქვემო ღრუ ფილტვის სარქველი, აი სარქველებით არის რომ ერთი მიმართულებით მოძრაობთ. მარცხენა პარკუჭი, მარჯვენა პარკუჭი. მარცხენა წინა გული, მარჯვენა წინა გული. ქვემო ღრუვენა და ერთი მიმართულებით არის დიდი სისხლის მიმოქცევის წრე და მცირე, ანუ ფილტვის წრესაც უწოდებენ. და ამის ყველაფერი აი აქაც გული განივზოლიანი, კუნთოვანი ქსოვილისაგან აგებული. ღრუიანი ორგანოა, ძგიდე მარჯვენა და მარცხენა ნაწილებად ყოფს და თითოეული ნაწილი ეყოფა წინაგულად და პარკუჭად. ამას მიაქციეთ, იქ ექნება გულთან დაკავშირებით შეკითხოთ, შეიძლება იყოს. ზოგიერთი სისხლძარცვა სისხლი გამოაქვს და ორგანოებისკენ მიაქვს და არტერიები, აი არტერიული სისხლი და წითელი ფერით იქნება ეს აღნიშნული სავარაუდოდ. ხოლო რომელსაც შეაქვთ ვენები და ის ლურჯი ფერით შეიძლება იყოს აღნიშნული. კაპილარებია, რომლებიც ამარაგებენ ქსოვილებს. ხო, წინაგულებიდან პარკუჭებისაკენ მოძრაობს აუცილებლად და პარკუჭებიდან სისხლძარღვებისაკენ, აი ერთი მიმართულება. და ამას უზრუნველყოფს სარქველები. პარკუჭის შეკუმში შედეგად ვითარდება სწორედ წნევა და ეს არის რომ აი ერთი შეკუმშით რომ გადაიტყორ წნევა, აი იმ კაპილარებამდე მიდის ის სისხლი ამ წნევათა სხვაობის საშუალებით. მეორე მაღალი წნევიდან დაბალი წნევისაკენ მოძრაობენ. ვენებშიაც არსებობს სარქველები. აი მარცხენა დაიმახსოვრეთ ეს აუცილებლად და მარცხენა ნახევარში მოძრაობს ჟანგბადით მდიდარი არტერიული სისხლი. მარცხენა ნახევარში. გული იკუმშება ორი მიმართულებით, დიდი სისტემად და მცირე სისტემად. სისხლი გამოდის პარკუჭებიდან, მოივლის წრეებს და ჩაედინება წინა გულებში. სისხლი აი მარცხენა ნახევარში მოძრაობს, მარცხენა ნაწილში მოგზაობს არტერიულად მდიდარი სისხლი. ისე რა ქვია, ჟანგბადით მდიდარი სისხლი, კაცო. და ეს არის დიდი წრე.
და მე აქვს მას ორგანოებისაგან. მე იქ დაიტურდება ის ნახშირორჟანგი და ვარგის ნივთიერები და შემდეგ შემოდის ის იმაში, რა ქვია, და ფილტრში და გაიწმინდება და ამას ეწოდება უკვე ფილტვის, ანუ მცირე წრე. ნახე, მარჯვენა პარკუჭიდან მარჯვენა პარკუჭიდან უკვე ფილტვის გვლავრით მარცხენა წინაგულში არის სისხლის მიმოქცევის მცირე წრე. მარცხენა არის არტერიული და ჟანგბადით მდიდარი, მარჯვენა არის უკვე სისხლის მიმოქცევის მცირე წრე. აი აქ არის ახლა ეს სურათი, აი. აი, ნახეთ. აი წინაგული პარკუჭი და აქეთკენ როგორ მოდის და ეს ამას მე ცოტა ზემოთ როაციოთ უკაცრავად. მოდა უფრო აი სურათებსაც გაჩვენებთ ახლა. გაჩვენებთ აქ კარგად, ესენი არის ხსნება აქ. არ ვიცი თქვენ რა განმოაგზავნე გაიშნება თუ არ მოიცადეთ, ახლა მე ამას ჩავხურა. ჩავხურა და ისე გაჩვენებთ. აბა ნახოთ აქ. ხო, აი სისხლის მიმოქცევის სისტემა, მაგრამ გული და სისხლძარღვები შეადგენენ სისხლის მიმოქცევის ორგანოების სისტემას. სისხლი შეიძლება შეძლებს თავის ფუნქციებს, შეასრულებს თუ იქნება მოძრაობაში. რა თქმა უნდა, ის მუდმივად მოძრაობს, საკმარისია რომ გაჩერდეს, ის არის თრომბი და ის და რო ყდება ადამიანი ეს არის. ეს ესია მუდმივ მოძრაობაში არის და ამას ყველაფერს უზრუნველყოფს ეს რა ქვია ეს მოცემული გვაქვს იქ არ გვინდა აი ნახეთ აი მცირე წრე მარჯვენა წინაგულიდან დიდი წრის დასრულების ადგილიდან სისხლი გადადის მარჯვენა პარკუჭში რომელიც არის მცირე წრის დაწყების პუნქტი მას უწოდებენ აგრეთვე ფილტვის წრეს, ანუ მცირე წრე არის იგივე ფილტვის წრე, ვინაიდან სისხლი გადადის ფილტვის არტერიებში. ფილტვის არტერიებში მიედინება ვენოზური, ანუ ნახშირორჟანგით მდიდარი და ჟანგბადით ღარიბი სისხლი, არის ვენოზური სისხლი. ეხლა დიდი წრის დიდი წრე იწყება მარცხენა პარკუჭიდან, აწვდის ჟანგბადით მდიდარ არტერიულ სისხლს ორგანიზმის ყველა ორგანოს უჯრედს და ამ ორგანოებიდან წამოსული სისხლი ბრუნდება მარჯვენა წინაგულში. მარცხენა პარკუჭიდან სისხლი გადადის ყველაზე დიდ არტერიაში, აორტაში. ვაი ამბეგად ჩვენ ესე იგი დავამთავრეთ ახლა სისხლი და სისხლის მიმოქცევა. ასევე გვიწერია აქ პროგრამაში. ნახეთ, სისხლის შედგენილობა. ერთი წუთით გავაზიარებ მე ახლა ამას. ერთი წამით. რო თვალნათლი დაინახოთ. აი წერან არიყავთ, მაინც ნახეთ. ეხლა ნახეთ რა წერია. სისხლის შედგენილობა. განვიხილეთ ხო სისხლის შედგენილობა. პლაზმა და რა იყო იქ ფორმიანი ელემენტები? ჯერ არ არის ჩატვირთული აღარ ნახატი. არა, ნახატი არ არის, ცხრილი არ არის? კი, კი, ცხრილი გახსნა. ხო, და არა, მე ახლა გეუბნებით რა ასე, ესე იგი ჩვენ ჩონჩხი ხო უკვე პირველი ნაწილი ხო გავიარეთ. გახსოვთ დღევანდელი დღის ისმინდა რა ქონდა ჩვენ გასაკეთებელი და რა გავაკეთე. ხო, სიცხი დავიარეთ. ეხლა სისხლის მიმოქცევა. ხო, ხო. ავიწყებთ, ესე იგი ზოგადი ნიშნები გავიარეთ.
ხოგავიარეთ ყველა გავიარეთ შემდეგ იყო თავის ქალა გავიარეთ თავის ქალა ტანისა და კიდურების ჩონჩხი გავიარეთ ხო სურათზე ძმების ამოცანა აი ეს გევალებათ თქვენ გავიგეთ ხო და იმ სურათის მიხედვით აი ნახეთ თავის ქალა ტანისა და კიდურების ჩონჩხი სურათზე ძმების ამოცანა მე გადავედით სისხლზე ისის შემაერთებელი ქსოვილი იყო, ესეც შემაერთებელია, ის მყარი იყო, ეს თხევადი არის. ფორმიანი ელემენტები, რაზე ვისაუბრეთ? ლეიკოციტებზე ვისაუბრეთ, ერითროციტებზე, თრომბოციტებზე. და იმაზე ვისაუბრეთ, რა გქო, ერითროციტები, ლეიკოციტები და თრომბოციტები. ხო, პლაზმა და მათი ფუნქცია, ნუ პლაზმის ფუნქცია არის, რომ მიაწოდოს და დამცველობითი ფუნქცია, ხო? რომ კიდე იმასაც გაქვია, დაიცვა სისხლის და ისა. სისხლის მიმოქცევის წრეები, აი, ვისაუბრეთ, ხო? მცირე, დიდი, საიდან იწყება, სათნთავდება, იმას რა თქვია, ამას რა თქვია. გულის აგებულება 4-ია, ხო? წინა გული, პარკოჯი, მარჯვენა, მარცხენა. მუშაობა, ტუმბოსავით მუშაობს, ხო? გადაისვრის სისხლს და წნევის სხვაობის მიხედვით მეორე ისი მიდის კაპილარემდე. და გიწერია სისტემის ორგანოების ილუსტრაციაზე ამოცნობა. ეს სისტემის, რა ქვია, ილუსტრაციები არის ზუსტად ის სურათები გადმოტანილი აქეთ, რაც გაქვთ წიგში და ამიტომ თქვენ ამ სურათზე რო გაგიქნებათ ახლა შეჩეული თვალი უკვე იქაც გამოიცნოთ. ანუ ეს არის უკვე დავამთავრეთ ჩვენ სისხლი და სისხლის მიმოქცევა. ეხლა გადავიდეთ შემდეგზე. ეს არის საჭვნის მომნელებელი სისტემა და ამით ჩვენ დღეს ვამთავრებთ ჩვენი დღის სამუშაოს. მანამდე ცოტა ამოვისუნთქოთ. რამის შეკითხვა ხო არ გაქვთ ისე ოღონდ ლაითად? თორემ მე ის იქნება. კარგი. ძალიან გასაგებად ხსნით და უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ რომ მისმენთ. ხო, ეს აი რომ დააგვიგებთ ძალიან გასაგებია. ეხლა გადავდივართ. მადლობა ძალიან დიდი. ძალიან კარგი. ეხლა გადავდივართ ჩვენ შემდეგ ისევ გავაზიაროთ ეს პირველი ლექცია. მე ხო გითხარით, ეხლა მე ეს ნათიასთან მაგ გადაგზავნე. ეს როგორმე თქვენამდე მოვა ეს ლექცია თავისი სურათებით და ყველაფრით. თავისი იმ პროგრამით. კარგი იქნებოდა, ქიმიაშიც იგივე იყოს, მაგრამ ცოტა უწვალოთ. აუ, იმას ფიქრობდი ზუსტად ყველად მარტივი. მინდა გითხრათ, ძვირფასებო? ნურას უკაცრავად, დღევანდელი სწავლების პრინციპები არის სრულად განსხვავებული. დღეს რასაც მე ვიწვალებ და თქვენ თვითონ მოიძიეთ საკითხებს, უფრო კარგად მოიცადეთ გასაუბროთ ცოტახანი 5 წუთი. უფრო კარგად დაგამახსოვრდებათ და ის არის საფუძვლისეული ცოდნა, რომელიც თქვენ ყოველთვის გამოგადგებათ. მაგაში მართალი ძანდებით თვალები თქვენ თვითონ ამასალებს მე კი არ უნდა მომემზადებია და ესე გამზადებულად კი არ უნდა მომეცა მიხვდით აი ბავშვები მაგრამ კი მარა ცოტა მეტი დრო რო კონდეს ანუ უკეთს იქნებოდა ზოგი გარანტიას გაძლევდით, რომ ამას გადალახავდით. მაგრამ ნახან ესი არის, იცოდეთ, რომ მომავალში აი ყველა არავის აღარ აძლევენ გამზადებულ ზამას. ყველა თვითონ მიეცი სათაური, მოიძიოს, თვითონ გააკეთოს, თვითონ იმშელოს, გააკეთოს და ასე შემდეგ. გავიგე? ასე რომ კარგით. ახლა გადავდივარ ჩვენ შემდეგი, ეს არის საჭმლის მომნელებელი სისტემა. ხო, აი ამაზე და სუნდოდა წარან გაზიარებული რომ ქონდა, აქაც რა არის? აგებულება. მამ ანუ სისტემულ დონეს ვსწავლობთ ახლა ჩვენ და ხვალ შევისწავლოთ უჯრედულ დონეს. უკმა ჯერჯერობით გვესწავლა და მე ის არ ვიცი ესე გვაქვს იმაში რა პროგრამაში მოცემული ყოველ შემთხვევაში კარგი ახლა გადავედით ესე იგი საკვების მომნელებელი სისტემა რა თქმა უნდა საკვების მექანიკური და ქიმიური გადამუშავება არის მთავარი საკვები რა არის ის ნივთიერებები რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ რომ ჩვენ ვიმოძრავოთ
და ვიარსებოთ და გითხარით რომ ყვებისა და სუნთქვის გარეშე ამას ქვია მეტაბოლიზმი ნივთიერებათა ცვლა რომელიც შედგება სუნთქვისაგან და საკვებისაგან აი ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია დაშლა აღწყობა და ასე შემდეგ ამის გარეშე ცოცხალი ორგანიზმი არ იარსებებდა ხო ესე იგი ვიმეორებ საკვების მექანიკურ და ქიმიურ გადამუშავებას საკვის მონელება ეწოდება რომელიც მიმდინარეობს საკვის მონელების სისტემაში შედგება არხებისა და საკვის მონელებელი ჯირკვლებისაგან საკვის მონელებელი არხი შედგება განყოფილებებისაგან ეს არის პირის ღრუ საკლაპავი მილი კუჭი წვრილი და მსხვილი ნაწლავები სწორი ნაწლავი უკანა ხრელი ანუსი საკვის მონელებელი არხი შედგება აი თვითონ არხი შედგება შემაერთებელ ქსოვილოვანი გლუვკუნთოვანი და ლორწოვანი გარსისაგან მეორებ შემაერთებელ ქსოვილოვანი გლუვკუნთოვანი და ლორწოვანი გარსებისაგან ხდება საკვების მექანიკური დამუშავება პირის ხრიდან იწყება და მომნელებელ წვენთან შემდეგ შერევა და გადაადგილება მერე ამ საკვების პერისტალტიკა გაქვია მას ანუ გადაადგილება პირის ხრიდან მერე კუჭისაკენ და მთლიანად ეს ყველაფერი ხდება პერისტალტიკა ანუ გადაადგილება ნაწლავის მიკროგრამოვანი რო არის ეს საკვები საკვის მომნელებელ სისტემაში შედის სამი წვრილი მსხვილი სანერწყვე ჯირკვალი ეს არის ღვიძლი პანკრეასი და ეს რა ქვია ჯირკვალი ღვიძლის და პანკრეასის მათი სადინარები შედის საკვის მომნელებელ არხში და იხსნება მისი ფუნქციები არის საკვის მომნელებელი ორგანოების ფუნქციებია პირველი მექანიკური, მეორე არის სეკრეტორული, ანუ სეკრეტორული ფერმენტული არის იგივე რო დაიცვას და ქიმიური. ქიმიური ნიშნავს, რომ ნახშირწყლები იშლება, ნახშირწყლები იშლება გლუკოზად. მეორე, ცილები იშლებიან ამინოგლიცერულად და ცხიმები იშლება ცხიმად და გლიცერინად. გლიცერინად. ქიმიური გადამუშავების ფუნქცია არის რომ მარტივი ცირე ზომის მოლეკულები ადვილად შეიწოვება ნაწლავებში და შემდეგ ამ მარტივი საკვები ნივთიერებებიდან უჯრებში წარმოიქმნება ერთიერთსაწინააღმდეგო მხარეა და შემდეგ ხდება ახალი ნივთიერებების წარმოქმნა რომელიც თვითონ ადამიანისთვის არის დამახასიათებელი შემწოვი ფუნქცია უზრუნველყოფს მონოლოგული საკვები ნივთიერებების შეწოვას სისხლსა და ლიმფაში ხოლო ექსკრეტული უზრუნველყოფს ის რაც მონელებელია უვარგისია გამოუყესა არ არის ორგანიზმის გამოსაყენებელი გამოიდევნოს გარეთ გამოიდევნოს გარეთ ის ხრუში ხდება დაქუცმაცება მაგალითად ნახშირწყლების მონელება იწყება პირი აი ახლა ნაიკის გამოსები არ ხომ ნახშირწყლების ესა ქვია ვაშლა იწყება პირის ხრუში ფერმენტ ამილაზას ხოლო ცილების დაშლა ხდება კუჩში და ესეთი რაღაც მაგრამ ესეთი კითხვები თქვენთან ალბათ არ იქნება უფრო. შემდეგ გადადის საკლაპავ ნიში, რომელიც არის 25 სანტიმეტრიანი. შემდეგ გადადის კუჩში და კუნჩის ეს ყველაფერი კუნჩის კუნჩების საშუალებით ხორციელდება. ხო, კუჩი მოთავსებულია დიაფრაგმის ქვეშ. მისი ტევადობა არის 3-დან 5 ლიტრამდე. საკვები კუჩი ჩერდება 4-8 საათის განმავლობაში. ამიტომ არის რომ აი მაგალითად როცა საკვებით მოწამლა ხდება როგორ ადგენს ამას ექიმი, ხო? საკვებს მიიღებ 4 საათის მერე იწება, თქვათ, რაღაც ინტოქსიკაცია და სამაროდოთ ამბობენ რომ ეს არის საკვებით მოწამვა. ესე იგი 4-8 საათის განმავლობაში ხდება კუჩის საკვების გაჩერება.
გაჩერება. კუჭისწვენი შედგება ფერმენტებისაგან, მარილმჟავის 0.5% და ლორწორ. მერე მოდის წვრილი ნაწლავი 5 მეტრის არის, 12 კოდიანი ნაწლავი არის პირველი გაყოფილება მისი. ხოდა ღვიძლში გამომუშავდება სპეციალური სეკრეტი, რომელიც გროვდება მერე ნაღვლის ბუშში. და ნაღვლის სადინარებიო ჩადის ნაწლავებში. ეხლა ჩვენ ამას ყველაფერს კარგად წავიკითხავთ და იმასე ვიხარ სქემაზე. მიკროფონები გამოთეთ, ხმა კარგად ისმის. აი. აი ეს არის ჩვენი ისა. აი. ნახეთ. რა უნდა ვიცოდეთ, საბჭოს მომნელებელი სისტემა. აი რაზედაც ვისაუბრეთ, ყველაფერი გიწერიათ აბსოლუტურად. პირის ღრუ, საყლაპავი, კუჭი, წვრილი ნაწლავი და მსხვილი ნაწლავი, სწორი ნაწლავი უკანა აი სურათებიზე თან სურათებიც გექნებათ იქ აუცილებლად გამოცდაზე და იმ სურათების მიხედვით უნდა ნახოთ ეს ყველაფერი. აი ეს განყოფილებები უნდა იცოდეთ. პირის ღრუდან იწყება და ბოლვარი ანუსით გამოდის გარეთ. ფუნქციები მექანიკური, ექსკრეტული, ანუ გამოდევნა, გასაღების უვარგისი, დეფეკაციის დროს გამოიდევნება ისინი. ქიმიური გადამუშავება რა, ნახშირწყლები გლუკოზად გადაიქმნება, ამას მიაქციეთ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია და ნახშირწყლები გლუკოზად, ცილები ამინომჟავებად, ცხიმები ცხიმოვან მჟავებად და გლიცერინად. აი, ჩვენ ხომ ვთქვით ორგანული ნივთიერებები არის ნახშირწყლები, ცილები, ცხიმები. ნახეთ როგორ დაიშალა. ნახშირწყლები ვიცით, არა პური და იმას რომ მივირთმევთ ხოლმე, რა ქვია, იმას ხილი, ყველაფერი, ეს არის ნახშირწყლები მდიდარი. ცილებით რა არის მდიდარი? ხორცი, ხორცი, თევზი. ხო, აი, ცილებით მაგათა თევზი, ცილები და ლობიოცა ხო კვერცხი კიდე. კვერცხი რა თქმა უნდა და ხორცი ძირითადად და ლობიოც დიდი რაოდენობით შეიძლება ცილებს და იმიტომ ანუყევებს აი და ამ ცხიმები ვიცით ყველა, ხო ცხიმები არის. ცხიმები არის მცენარეული, არის ცხოველი. მცენარეული ცხიმებია მაგათა ნიგოზი, ზესუმზირა, ქოქოსის ზეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქიმიური გადამუშავების ფუნქცია არის მარტივი, ესე იგი ცირე ზომის მოლეკულები ადვილად რომ შეიწოვოს ნაწლავებში, ხო? მარტივი ნივთიერებებისგან უჯრედში წარმოიქმნება ადამიანისათვის დამახასიათებელი საჭირო ნივთიერება. ჩვენ კი მივიღეთ ის, მაგრამ ჩვენ დაიშალა და მე ჩვენთვის საჭირო ის ამინომჟავებით ისევ ავაწყოთ ცილა. ცხიმოვან მჟავები და გლიცერინიდან ცხიმი აიწყობა, ის არის რომ ცხიმები გვიგროვდება, ხო? სხვადასხვა ბადექონები და ისინი და რომ სუქდები და დიდი წონის რო ვარ, აი ეს სწორედ აი ამ ცხიმების დამსახურება არის. ნახშირწყლებით რა არის? ენერგიის წყაროა ძირითადად და აი რომ აქტიურები და მოძრაობ და რაღაცა, აი ეს ნახშირწყლების დამსახურებაა და ასე შემდეგ. ექსტრაქტორული მოუნელებელი საკვების ნარჩენების გამოყოფა აუცილებელია, რომ არ მოხდეს საკმარისია დეფეკაცია, არ მოხდეს რამოდენიმე ხნის განმავლობაში ადამიანის ორგანიზმის ინტოქსიკაცია ხდება და ყდება ადამიანი. განსაკუთრებით ასაკოვანთი ხალხს ემართებათ ხოლმე პერისტალტიკა ნაწლავების თავარი ფუნქციაა, როცა ის მოდუნდება და ეს არის კუნთოვანის მოძრაობა რაღაცა, ამ დროს ხდება ხოლმე აი ესეთი ცუდი სიტუაცია. კუჭი აი შეიძლება ეს სურათი იყოს და მიაქციეთ დიაფრაგმის ქვეშ არის. დიაფრაგმის ზევით არის გულმკერდის არე და იქ არის გული და ისინი მოთავსები ფილტვი და ის აი რა იყო ფილტვი იყო, გული იყო და რა იყო იქ დიაფრაგმაში მოთავსებული ზემოთ და აქ ქვემოთ არის ნახეთ კუჭი. საკვები 4-5 საათით შედება, ტევადობა 3-5 ლიტრია. ცილების მონელება აი პეფსინის საშუალებით სწორედ კუჭში ხდება. არის შედგენილობა ფერმენტები 0.5%-იანი მარილმჟავა და ლორწო. წვრილი ნაწლავი 5 მეტრია, 12 კოჯა ნაწლავი არის პირველი განყოფილება, მასში იხსნება ღვიძლისა და კუჭქვეშა ჯირკვალი, აი პანკრეას რომ ეძახი და ძალიან ვერაგი ორგანო არის, ვერაგი ორგანო არის.
იმიტომ რომ პანკრეასი უზიანდება ადამიანს და ძალიან ხშირი არის მისი სიმსივნეები და ის ფაქტურად განწირული არის, ვერაფერს ვერ შველია. მით უმეტეს ოპერაციას რომ მიახტებიან ხოლმე იმიტომში, როგორც დანა შეეხება, უარესი ხდება მასზე. ხო. სადინარები ღვიძში გამომუშავდება სეკრეტი ნაღველი, რომელიც გვხვდება ნაღვლის ბუშტი და ყველას უცით რომ რატო გაწუხებს ნაღვლის ბუშტი რა არის და როგორ არის. ნაღვლის სადინარი ჩადის ის 12 გოჯა ნაწლავში. ეს ფაქტურად ჩვენ ვართ ყველანი და კარგად ვიცით პანკრეასი, ღვიძლი, ნაღვლის ბუშტის 12 გოჯა ნაწლავი და ასე. შემდეგ პანკრეასი გამომუშავებს წვენს, რომელიც შეიცავს ფერმენტებს. აი ამას ტრიფსინი არის ცილების დამშლელი, ამილაზა არის ნახშირწყლების დამშლელი, ლიპაზა არის ცხიმების დამშლელი. ფერმენტი რა არის? სპეციალური ნივთიერება, რომელიც იცით ფერმენტების და ყველა ფერმენტი არის აბსოლუტურად ცილა. ყველა ცილა კი არ არის ფერმენტი. ესეც რო იცოდეთ. ესე იგი ფერმენტები ერთ წუთი ეს გადავაკეთოთ, ნა. ხო. პერისტალტიკის ტალღები, რომლებიც წვრილი ნაწლავს თელ სიგრძეზე მიყვება, უბიძგებს საკუთს ხრილი ნაწლავისაკენ. და ეს ნაწლავების პერისტალტიკა აუცილებელი არის, რომ ყველას ჰქონდეს წესრიგში. და როგორ ხდება ნაწლავების პერისტალტიკის ის, აი, ნახშირწყლებს რო დიდი რაოდენობით მივირთვათ, ხო, აი, წვანს და რაღაცა, აი, ვთქვათ, სტაფილოს და რაღაცა, ის აძლიერებს ამას და არადუნებს ამ იმას ნაწლავებს და კარგი არის. ხო. ნახეთ. ცხრილ ნაწლავში გადამუშავებული საკვების ნაწილები გროვდება 10-12 საათის განმავლობაში. ცხრილ ნაწლავში მონელება არ ხდება, აი ამას მიაქციეთ ყურადღება. ცხრილ ნაწლავში მონელება არ ხდება, თუმცა აქ ბინადარი მიკროორგანიზმებიო იწვევენო მონელებელი ნახშირწყლების დაშლას და ცილების პოვას. ამის შედეგად წარმოიქმნება ორგანული მჟავები, აირები, ნახშირორჟანგი, მეთანი, გოგირდწყალბადი, სხვა ტოქსიური ნივთიერებები. ესენი ყველაფერი არის ტოქსიური ნივთიერებები, რომლებიც ცხრილ ნაწლავში ხდება. ეშხამიანი ნივთიერებები სისხლში გადადის და ღვიძლამდე აღწევენ, სადაც მათი გაუნებელობა დეტოქსიკაცია. აი ღვიძლი იმიტომ არის ორგანო, სადაც ხდება გაუნებელყოფა ამ შხამიანი ნივთიერებების. მაგალითად, შხამიანი ამიაკი, ამიაკი არის ძალიან შხამიანი, ღვიძში გარდაიქმნება შარდოვანად, რომელიც შარდთან ერთად გარეთ გამოიყოფა. ცხრილნა და ეს ყველაფერი ხდება ღვიძში. ცხრილ ნაწლავში ნარჩენებიდან შეიცვლება დიდი რაოდენობა წყალი, მინერალური მარილები. ზოგიერთი ვიტამინით, ამის გამო ნარჩენები ნახევრად მყარ მდგომარეობაში გადადის. ფორმირდება განავალ ფეკალიებით, რომელიც ორ ნაწლავში გადადის და ანალური ხვრელით გარეთ გამოედინება. ამას კი ეწოდება დეფეკაცია. მოკლედ მე ვიცი და ნათია, ისე გესწრები? ხა, ქალბატონო მარია. ხო, ნათია, როგორმე ესე იგი მივაწვდეთ, ხო, ამას არა? კი, აუცილებლად თქვენმე გადმომიგზავნეთ მეილზე და მე ვუზრუნველყოფ, რომ მივაწოდო. ხო, აი ეს დღევანდელი დღის მასალა და ამისთვის გელოდებით, კიდე კითხვებით გელოდებით, ჯერ 10 წუთი გვაქვს კიდე ჩვენ არ მორჩენილ ვართ, აი მას რა ქვია, ლექციას, ხო და ესა, დავიწყებთ ხოლმე უკვე ახალ მასალაზე და ახალგელ მასალასაც მე ესე გადმოგიგზავნით ნელ-ნელა. ზეგაც მესამე ნაწილს გავივლით და ასე შემდეგ. კარგით. აბა ახლა მითხარით რამ დაგაინტერესათ უფრო მეტად ამ ნაწილებიდან. ანუ შეიძლება ფერმენტების დასაფლელებები იყოს შესული? იცი რა, არ ამგონია. აი ნამდვილად შე, აი მე რავი, იცი რა, ვერაფერს მე თავს ვერ დავდებ ახლა როგორ ის მაგა. მე რო ვიცი რამდენი წელია მაგ მონაწილეობა რაღაცა ძალიან მარტივი, აი 8 კლასის დონის ისარი და ძალიან ისეთია, მაგრამ ვერაფერს გეტყვით. არა, სახელმწიფო ესე რთულად არ იქნება ნამდვილად. ყოველ შემთხვევაში თქვენ წარმოდგენა, იცით როგორი კითხებია? აი თუ კარგად ჩაუკვირდებით საკითხული, გამორიცხვის მეთოდით მიგოთ პასუხი. მე განვიხილავ ტესტებს, აი მიხვდებით იქ, რომ ხო ხვდებით შეიძლება ის ზუსტი პასუხი. მაგრამ ის არასწორები ხო იცით და იმას რომ გამოაკლებ, უკვე სწორ პასუხამდე მიხვდებით. გავიგეთ? კი.
ქალბატონო მარიამ ბარიერი რამდენია? Ჩვით რაშია საქმე, ბარიერი ძალიან დაბალი იყო შაშენ. Მე მაგალითად მაგ გამოცებზე ყოველთვის ღებულობ მონაწილეობას, ხო და შემიძლია თქვა რომ ჩაჭრილი მაგ მე არავინ არ მინახავს. Და ახლა იყო ძალიან ისეთი ნაკადი, რომელსაც საერთოდ უჭირდათ ქართული, აი საერთოდ უჭირდათ ქართული. Შემიძლია თქვა რომ აი ღებულობ რეგისტრაციის დროს და ყველამ გადალახა მაინც ბარიერი. არ ვიცი შეიძლება იმაც სხვა ბარიერი ქონდათ რაღაცა, როგორც უცხოენების ის იყო, არის ხოლმე ესეთი რაღაც დაშვება. Შეიძლება. Ამასაც ვერ ვიტყვი, მე რაც არ ვიცი ზუსტად იმას როგორ ვიტყვი. ყოველ შემთხვევაში თქვენ აი რამდენი მესრებით, ეხლა მე ესრებით 68 მსმენელი ვყავთ ეხლა. ესე იგი ჩათვალეთ რომ 68 იქნებით ის. გადასულებია. Რა კარგი ინფორმაცია, მადლობა. არა, რა თქმა უნდა, ერთი ძალიან გიყარა თქვენ. ოღონდ იცით რა არის. ყველა ტესტს მიაქცეთ ერთ რამეს ყურადღება. სიტყვა რაც გიწერიათ, იქს აქვს თავისი დატვირთვა. ეხლა მე არ შემიძლია ასე, თორემ მე მაგ ტესტის მიმუშები, რომ როგორ უნდა გამოცადო რამდენად გააზრებულად კითხულობ თქვენ ტესტს, რომ ესე იგი იქ ყველა სიტყვას უნდა მიაქციოთ ყურადღება. აი შეიძლება იყოს უარყოფით კონტექსტში რამე ნათქვა, მაგრამ იმას აუცილებლად ხაზი გექნება ქვეშ გასმული. გაიგეთ? სწორი კი არგი მოგეთხოვებათ, ამ შემთხვევაში მოგეთხოვებათ არასწორი პასუხი სწორად დაფიქსირება. აი ამასაც ფორმალური აზროვნებაც დაგჭირდება. იცით რა შეარდო, საერთოდ თქვენ იცით, რომ ჩვენ ყველაზე მეტი პრობლემა გვაქვს წაკითხულის გააზრებასთან დაკავშირებით. აი ამ პრობლემას რო გადავწყვეტ, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. სულ გვიკვირდა, რომ როგორ შეიძლება ქართულს კითხულობდე და ეს მაგრამ აი იმიტომ არის მისაღებ გამოცდებზე, ხო წაკითხულის გააზრება ერთ-ერთი მთავარი ის არის ქულებით შეფასებული და რაღაცა და იმიტომ არის რომ საქართველოს ბოლო ადგილზე დგას ამის მხრივ. იმიტომ რომ ხვალინდელი დღე არის წაკითხულის გააზრებაზე. ყველაფერს ფაქტობრივ მასალას ვერ დაიმახსოვრებ, მოდის რაღაცა ახალი აპარატი, ახალი რეაქტივი, მას მოყვება თავისი ინსტრუქცია, შენ უნდა შეძლო იმის ინსტრუქციის წაკითხვა და იმის მოქმედებაში მოყვანა. აი მთავარი ეს არის. ამიტომ ძალიან დაკვირვებით წაიკითხვით ჯერ ტესტის კითხვა, გაიაზრეთ კარგად და მე გადადით პასუხებზე. იმიტომ რომ ხშირად ნაჩქარები, სულ ძალიან მარტივი კითხვა შეიძლება იყოს, გეგონოთ რა ეს არის, მაგრამ სინამდვილეში იქ იყოს შეიძლება უარყოფითი პასუხად ჩათვლი დადებითი და ასე შემდეგ. აი გაჩვენეთ მე ტესტის ნიმუშებს, როცა ასეთი არის ჩვენი მითითება ტესტებს როცა ვადგენთ, თუ კითხვა არის უარყოფითი, არ წარმოადგენს, არ იმაშება რაღაცა, ყველა ვარიანტში ქვემოთ უნდა ქონდეს მას ხაზი გასმული, რომ თქვენ ყურადღება გაამახვილო და სწორ პასუხს კი არ გეკითხებოდნენ, გეკითხებიან სწორ პასუხს, ამიტომ ის სწორ პასუხი ამოარჩიოთ იმ სწორ პასუხში. გავიგეთ? ასეთი ტესტიც შეიძლება. ხო და ამაზე ჩვენ ახლა მე ერთი დღე გვექნება მუშაობა ტესტის მიმუშავებზე. დღეს ახლა ეს საკითხები იყო, ხვალე გვექნება ჩვენ უჯრედზე საუბარი მთელი დღე და გვექნება ხვალინდელი დღე, გვექნება ახლა ვიდეოთ რაღაც საუბარი. ისე მასვიდან მაგრამ მაინც თქვენ დღეს რო გადახედავთ მაგას რაღაც კითხვით შეიძლება ხო და გამრავლებაზე გვექნება ხვალ საუბარი. მეორე ხვალე გვექნება ჩვენ უჯრედზე საუბარი და გამრავლებაზე. გამრავლებას ორ სახეს გვექნება, ეს არის უსქესო გამრავლება და სქესობრივი გამრავლება და ზეგენება, გენეტიკა და ეკოლოგია. და ეს არის საკითხები, რადგანაც თქვენ გეკნებათ, ეს რა ქვია? გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. აბა კიდე რამე ხო არა გაქვთ შეკითხვა? Yeah, ვიცი, ფერო. სახელმწიფო ანალოგსაც თუ იმას იზამთ, ეხლა მე გითხარით. აი მაგალითად ეს ესეც არის მერვე კლასი და მეათე კლასი. ანუ ეხლა ადამიანის ანატომია და ფიზიოლოგია ისწავლება. და ხელა ხილაგი. ბატონო? აა და ეს წიგნები შეიძლება PDF ფაილში მოვიპოვოთ, იმიტომ რომ მე როგორც კი ბატონო, რაღაცები ნახე, მაგრამ მე ვერ გადმოვწერე, მე რაღაც ტეისი იყო რა. არ, რა თქმინდაც გადმოწერა, დაიკითხეთ. იქო დავიკითხე. რა თქმა უნდა, არ საქმეთანელობი. ერთჯერადი კონტეინერი. გავსი ტესტები გვექნება მეთქი. გითხარით რომ მას დაქვია. მე თვითონ მუშ განვიხილავთ, ხო და ეს არის
აუცილებლად ხო არის რა თქმა უნდა დაგუგლებ და მომაგდებს ის მე აბა ესა ნერვე კლასის აღემდგომ 50 კეთრი ვიღაცას მიკროფონი აქვს ჩართული და პირადზე საუბრობს ერთიშო მაშინ უნდა ყველა გაგთიშოთ და ვერ ვერ ხვდები ვისა უბრობს და ამიტომ გაგთიშოთ ყველას კარგით კარგით ახლა ის არის რა ქვია ტესტები მე გითხარით ორ ტესტს განვიხილავთ რომელიც ერთი ნიმუში გიდევთ იქ და მეორეც კიდე ცილაწლებში რო ხო ბატონო მარიამ გუშინდელ დღეს გილოცავთ ვერ გაჯანდება და ვენერა მადლობა მადლობა ქალბატონო მარიამ რა მაინტერესებს ერთი კითხვა თქვენ განულილი წინა წლის ტესტები სად შეგვიძლია რომ მოვიპო თან ხო გითხარით რომ აი მასე თქვენ თან ერთად გამიხილავ დანარჩენი საერთოდ 100 არის ყოველთვის ნაიკი როგორც კი ჩაატარებს გამოცდას გარკვეული პერიოდის მერე დებს 5 დღის განმავლობაში 6 დღე მერე იღებს ანუ აი ესი არ არის ხოლმე 98 წლის და ის და ის იდო თავის დროზე მერე იღებენ იდებ და დიდხანს არ იმაშვება ხოლმე არ დებენ ხოლმე მაგრამ ნიმუშები აქვთ ნიმუში აქვთ მაგრამ ის რო აი იმწლის და იმწლის და იმწლის არა მაგრამ ის ნიმუში ფაქტურად ისეთი ტიპიურია რომ აი ამიტომ გითხარით რომ აპრობაციაზე ყველაზე ვარიანტში მიიღეთ ონლაინში მონაწილეობა ეხლა თქვენ ხართ 99 და მეტი ხართ გონი შემოსული ეს როდის იქნება დაახლოებით ეს ამბავი ეს თქვენი აი ნათიასაც ეცოდინება არ ვიცი ეხლა იქნება ალბათ წინა დღეს ანუ წინა დღეს იყო ხოლმე უბრალოდ შაშან მოხდა ასეთი რაღაცა რომ გამოცდის თარიღმა გადაიწია კოვიდის გამო ანუ 6-7-ის ნაცვლად უცებ გადაწიეს და 15-ში ჩაატარეს და ორჯერ მოუწია პრეტესტი ანუ ყველა ვარიანტში გამოცდის წინა დღეს იქნება და ნეტა ეხლა გადაწია ინფორმაციას აუცილებლად შეგატყობინებთ SMS-ის სახით ლინკს პრეტესტის ლინკს გამოგიგზავნით SMS-ის სახით უკაცრავად შეიძლება ისმენთ ესე იგი მაინტერესებს ანუ როგორც გავიგე 6-7-ში გვაქვს გამოცდა და კონკრეტულად ანუ როგორ გვექნება ანუ 6-ში რომელი გვექნება 6-ში ხო ერთად არის ქიმია ბიოლოგია გექნებათ ერთად აი თქვა შეიძლება 6-ში ჩატარდეს ქიმია ბიოლოგია და მეორე დღეს უნარები ჩაუტარდეთ სხვა პროგრამებს თქვენ ცალ-ცალკე არ გაქვთ სულ ერთი გამოცდა არის ერთი ტესტირება არის ო ერთ დღეს გექნებათ ქიმიაც და ბიოლოგიაც უბრალოდ საათ ნახევარი ექნება ერთ დათმობილი თქვა ქიმიის ტესტებს და საათ ახევარი ბიოლოგიის ტესტებს. ერთად ექნებათ ქიმია, ბიოლოგია. მეგონი ფიზიკის ელემენტები შეგვიძლია. სად იქნება ყოველს ინდივიდუალური მისამართი გექნებათ, ამას ნახავთ თქვენ საგამოცდო ბარათში, რომელიც სავარაუდოდ უკვე აი დღე-დღეზე აიტვირთება. როგორ რა ვიღოთ საგამოცდო ბარათი? საგამოცდო ბარათი ვეთ ემის ვეთ წერტილი ემის წერტილი ჯიზე. მანდ უნდა შეებრძანდეთ, სადაც რეგისტრაცია გაიარეთ და მან თქვენს პორტალზე რომ შეხვალთ იქდებს საგამოცდო ბარათი. ჩაშან დაუშვეს პრეტენდენტი რომ ტელეფონში ქონდათ სკრინები და მე ვფიქრობ წელსაც იქნება ამ დეტალებს დავაზუსტებთ. აბსოლუტურად რაც კი რაიმე სიახლე გვექნება თქვენ ინფორმაციის გარეშე არ დარჩებით. ყველაფერს დეტალურად გაცნობებთ. ინფორმაციის ვაკუუმში არავითარ შემთხვევაში არ იქნებით. მე პარაცია სტუდენტებზე მაქვს ახლა სხვაზე არ მაქვს საუბარი. თქვენ ნამდვილად არ გექნებათ ამის დეფიციტი. ნამდვილად მადლობა დირექციას და მადლობა ნათიას, რომ აი ესე ჩვენზე და როიტყვიან ყველანაირად ხელს გიწყობთ, რომ როგორმე ყველა ვარიანტი განალავ, რომ კარგად დავიწყოთ სასწავლო წელი. ძალიან კაია და დამთავრდა ნათია მადლობა შენ რომ გესწრებოდი ხო და ეს რას ამბობთ აი გოგონა ნათია ლექცია სხვა ლეგა გა